4,1%-ია საქსტარტმა 2017 წლის ივლისში რეალური მთლიდა შიდა პროდუქტის ზრდის ტემპი 3,8%-ზე განსაზღვრა. ინდოელი ინვესტორები ქუთაისში 1,5 მილიონიანი პროექტის განხორციელებას გეგმავენ. იმერეთის შემდეგ City Construction-ის გეგმები დედაქალაქს უმიზნებს. Forbes ლისტის ლიდერის ამანსიო ორტეგას კომპანია ოზურგეთში წლიურად 600,000 საალ ჯინსს შეკერავს. Წარასწარმოებისთვის კომპანია ოზურგეთი გარმენტს ფაბრიკის ასამოქმედებლად შენობა გადასცეს. Business Media საქართველოს ახალ სატელევიზიო სეზონს TV Pirveli-ზე იწყებს და დღეიდან ყველა სამუშაო დილა კვლავ საქმიანია. Კაი გამარჯობა. დღეს 4 სექტემბერია და მომდევნო 3 საათის განმავლობაში საინტერესო ყველაზე საქმიანობის ეთერი იწყება. მოდი ვნახოთ, რითი ვიწყებთ და რა იქნება დღეს თავარი საქმიან დილაში. ორშაბათიდან დილა ისევ საქმიანია. დილიდან ლაშა კომახიძე ქართული ოცნების ბათუმის მერობის კანდიდატი. ეკონომიკის სამინისტრო და მარიამ გაბუნიადის FTI-ის სიახლეებზე. როდის დასრულდება პეკინის გამზირის რეკონსტრუქცია, თბილისის მერია და გივი კუბლაშვილი სტუდიაში. ელენე ჩომახიძე თავის რუბრიკაში გიორგი ბერაიას და გია გვილავას მასპინძლობს სტრასბურგის სასამართლოს ქართველი რჩეულების თემაზე. ვითებს დავამსხვრევთ დალი ქურდაძესთან და ნიკა გურინთან ერთად. უმასპინძლებს დავით გორგილაძეს, კომპანია ემკოდრაც და ნინო სულხანიშვილს. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა TV Pirveli-ზე. მოკლედ ვიდრე თქვენ ისვენებდით და ჩვენ ვშრომობდით თქვენთვის ორთვიანი გვალვების ფონზე მომრავლებული საეჭვო ხანძრების გარდა ქვეყანაში კიდევ ბევრი რამ ხდებოდა და ხდება მათ შორის უპილოტო საჰაერო ხომალდების ღია კატეგორიაში ექსპლუატაციისა და საჰაერო ხომალდის მოდელის ოპერირების მარეგულირებელი ნორმები ამოქმედდება ცვლილებების თანახმად უპილოტო საჰაერო ხომალდების 400 ფუტზე მეტ მაღლა ექსპლუატაცია დაშვებული იქნება მხოლოდ სააგენტოს თანხმობის საფუძველზე ამასთან სამოქალაქო ავიაციის სააგენტოში უპილოტო საჰაერო ხომალდების რეგისტრაციის ასევე სპეციფიკურ კატეგორიაში ფრენის მოთხოვნები ძალაში 2017 წლის 1 ნოემბრიდან შევა, ხოლო უპილოტო საჰაერო ხომალდების სერტიფიცირების ნაწილი 2020 წლის 1 იანვრიდან ამოქმედდება. მოკლედ დრონებს წინ და უკან თქვენებურად ესე ვეღარ აფრენთ და ეს გაითვალისწინეთ დრონების მეპატრონეებმა. რაც შეეხება განახლებულ ხუთლარიან ბანკნოტებს, განახლებული ხუთლარიანი მიმოქცევაში წინა ემისიების ბანკნოტებთან ერთად შევა და შესულია. ბანკნოტზე შენარჩუნებულია თავდაპირველი თემატიკა, წინა მხარეს გამოსახულია ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი. ივანე ჯავახიშვილის განსხვავებული პორტრეტი გაუმჯობესებული რელიეფურობის ხარისხითა და მოცულობით, ბანკნოტის უკანა მხარეს რევერსზე გამოსახულია ნიკო ფიროსმანის ტილოები მეთევზე წითელ პერანგში და კალო. ასევე საქართველოს სახელმწიფო გერბი, დიზაინის ავტორი ბაჩა მალაზონია. მიმოქცევაში გვაქვს განახლებული 20, 50, 100 და 5 ლარის ნომინალის ბანკნოტები, ხოლო რაც შეეხება 10 ლარის ბანკნოტს, მისი განახლება მოხდება მომდევნო პერიოდში. განახლებული ლარის ბანკნოტებმა უკვე მოიპოვა საერთაშორისო აღიარება და ევროპისა და DST-ის ქვეყნების მასშტაბით დასახელდა როგორც 2016 წლის საუკეთესო ბანკნოტების სერია. ასევე სექტემბრიდან საქართველოში ლოტარიის გათამაშებებს ახალი კომპანია ჩაატარებს. 1 სექტემბერს საქართველოს ლოტარიის კომპანიამ ბოლო 796 გათამაშებით მოღვაწეობა დაასრულა და საქმიანობა შეწყვიტა. 2027 წლამდე საქართველოში ლოტარიას შპს GNL ჩაატარებს. ONGIM საინტერესო მასალა გაავრცელა კომპანიის ახალ პარტნიორებზე, მათ შორის ინფო კომპანია GNL-ის 25%-იან მფლობელზე და მეპატრონეზე კომპანია New Games, ანუ იგივე მისი დირექტორი და პარტნიორი ვასილ ბოშკოვი გახლავთ, რომელიც ამერიკის ელჩის, ამ შემთხვევაში საუბარია ბულგარეთში ამერიკის ელჩის ანგარიშიც მოხდა, რაც საზოგადოებისთვის WikiLeaks-იდან გახდა ცნობილი. ბოშკოვის, ანუ მეტსახელად
ზესკალ ანუ იგივე თავის კალა უკავშირდება სხვადასხვა ბრალდებები ფულის გათეთრებაში, გამოძალვაში და ზოგადად განგსტერად არის მოხსენიებული. გამოცემა იმასაც ადასტურებს, რომ ბოშკოვი სრულად დისტანცირებს ხმაურიანი და სკანდალური ისტორიების შემდეგ არალეგალური ბიზნესებისგან. არ ვიცი, ხშირად რთულია ენდოაბდიპის წყაროებს, მე პირადად სრულად ვენდობიონჯის და მათ წყაროებს. ღირს აღნიშნოთ ფაქტი ლატარიის კომპანიასთან დაკავშირებით, რომ ხელისუფლება აშკარად წრეზე დადის და საციყვეთში გვამყოფებს. ჯერ იყო და თავის დროზე სააკაშვილის მთავრობის პერიოდში სრულად მიუღებელი ფორმა, რომლითაც ეს კომპანია სისხლიანი 9 წლის დროს იყო წარმოდგენილი, ფაქტიურად იგივეთი ჩანაცვლა. თუ არ ჩავთვლით ბოშკოვის ფიგურას, რომელზეც ლატარიის კომპანიასთან ერთად კიდევ ბევრს ვისაუბრებთ, ასევე მის ადგილობრივ თუ სხვა პარტნიორებზე. ისე ადგილობრივი ბანდიტები და როგორც ცხონებული ბებიაჩემი იტყოდა, შაგულძის ქალი იყო სხვათა შორის ჯიბგირები, მათ შორის არც ბიზნესში გვაკლია და საერთაშორისო ასპარეზზე რად გავედით. ამასთან აღსანიშნავია, რომ 1 სექტემბრიდან პოლიეთილენის პარკების გამოყენებაზე გარკვეული რეგულაციების ამოქმედებაც იგეგმებოდა, კერძოდ 1 სექტემბრიდან 10 მიკრონზე ნაკლები სისქის პოლიეთილენის პარკების იმპორტი და წარმოება უნდა აკრძალულიყო, თუმცა როგორც გარემოსა და ბუნებრივი რესურსების დაცვის სამინისტროში აცხადებენ, პარლამენტმა ამ კანონპროექტის განხილვა და დამტკიცება ვერ მოასწრო. შესაბამისად, ამ დროისთვის უცნობია ეს აკრძალვა 1 სექტემბრის ნაცვლად როდის ამოქმედდება. აი რა მოასწრო და ვერ მოასწრო საქართველოს პარლამენტმა. ეს არის რიტორიკული შეკითხვა, რომელზეც ხალხის 51 გზით რჩეულებს არაერთხელ მოუწევთ პასუხის გაცემა, ფრიად სასიამოვნო სეზონი გველის წინ და კითხვებიც ბევრი დაგროვდა. ხო და ვიდრე ჩვენი ნაკები პარლამენტარებისთვის მოვიცლით, მანამდე ზაფხულში ჩვენი ერთ-ერთი მსხვილი სავაჭრო პარტნიორის ბელორუსეთისა და მისი პრეზიდენტის მორიგ გატაცებაზე მინდა გიამბოთ. მოკლედ, პრეზიდენტმა ლუკაშენკომ როგორც იქნა ტესლა დატესტა. დაიწყობა ისე დატესტა, რომ უმალ ხელქვეითებს ადგილობრივ, ანუ ბელორუსულ თესლზე აღმოცენებული ელექტრომობილის შექმნა დაავალა. აი ამ ამბავს BBC-მ მოკლე ვიდეოც კი მიუძღვნა, რომელსაც თქვენ ახლა პირდაპირ ეთერში ხედავთ. Она, как я понял, она удерживает даже при высокой скорости на дороге автомобиль. Американцы создали суперавтомобиль. Я его так и называю. Молодцы. Нам нужен электромобиль. Может быть на том заводе, может быть отдельно. Будете вы с американцами, с немцами его создавать, с англичанами. Ваше дело. Если мы это можем создать лучшую в мире, почему мы не создаем? Я вам показал автомобиль, изучите. აი ესეთ განან და სწავლობენ, დარწმუნებული ვარ ბელორუსეთი შექმნის საკმაოდ საინტერესო ელექტრომობილს, მით უმეტეს მათ საკმაოდ საინტერესო ისტორია აქვს რეალურად. კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მაყურებელს, რომ სწორედ ბელორუსეთს უკავშირდება ესეთი საინტერესო ტექნოლოგიები და მათ შორის ვაიბერის შექმნა, ასე რომ საკმაოდ საინტერესო IT მიმართულების ისტორია აქვს ამ ქვეყანას. გარდა ამისა, ეს ვიდეო ნამდვილად დაამშვენებდა დღის ვიდეო სტატუსი, მე პირადად ნამდვილად მისცემდი, რომ ამ ფორმატმა კი ძალიან მკვეთრად დაიმკვიდრა თავი ჩვენს დილის გადაცემაში, მაგრამ დარწმუნებული ვარ, ამით კიდევ ბევრს გაგვანებირებენ ანა ლაპიაშვილი და შოთა დიღმელაშვილი. ანა ტრადიციულად უკვე ჩვენთან არის. შოთა ტრადიციულად ცოტა მოგვიანებით შემოგვერთება, მანამდე კი ანა ლაპიაშვილი მოვიკითხოთ, რომელიც წინავს თავისი განახლებული ლოკაციიდან, განახლებული ვიზუალით და პრეზენტაციებით. ანა, როგორ დაისვენე? არაჩვეულებრივად გიორგი და დარწმუნებული ვარ, რომ ის მომდევნო ეთერები, რომელიც მთელი სატელევიზიო სეზონის განმავლობაში იქნება, საკმარისი იქნება იმისათვის, რომ ეს დასვენება ლაიტმოტივად გაზრდავდეს და ის ემოციები, რომელიც აგვისტოს განმავლობაში ჩვენთვის და ჩვენი მაყურებლებისათვის საკმაოდ ბევრ სიახლეს ინახავდა, უკვე მომდევნო გადაცემებში გავშალოთ.
მე წარმატებულ ეთერს გისურვებ შენ ბიზნეს მედია საქართველოს და ტელე პირველის უკლებლივ ყველა თანამშრომელს დარწმუნებული ვარ რომ მოახერხებთ და თქვენი სიკაშკაშე იქნება აღნიშნვის ღირსი წარმატებები ჩვენი მაყურებლებისთვის და ვიდრე ანალაპიაშვილი ბიზნეს სიახლეებს გაგვაცნობს ჩვენი მშობლიური BMG-ს და სხვა საინფორმაციო სააგენტოებზე დაღმობით მოდი კიდევ მციროდი მიმოხილვა გავაკეთოთ რა ხდებოდა ვიდრე თქვენი სვენებდით ჩვენგან და ჩვენ კი ტრადიციულად ვშრომობდით მოკლედ წინასწარი შეფასებით წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 2017 წლის ივლისში რეალური მთლიანი შიდა პროდუქტის ზრდის ტემპმა 3.8% შეადგინა. საქსტატის ინფორმაციით 2017 წლის პირველი 7 თვის საშუალო რეალურმა ზრდამ 4.4% შეადგინა. ამასთან 7 თვეში საქონლის ექსპორტი თითქმის 29%-ით იმპორტი კი 8.5%-ით გაიზარდა. საგარეო სავაჭრო ბრუნვა გასულ წელს 7 თვესთან შედარებით 13%-ით არის გაზრდილი. ამასობაში ამერიკის ეკონომიკამ აგვისტოში 156,000 სამუშაო ადგილი შექმნა, რაც წინა თვესთან შედარებით შემცირებულია და პროგნოზსაც იდეაში ჩამორჩება ანალიტიკოსების შტატებში დამატებით 175-დან 185,000 სამუშაო ადგილი შექმნას პროგნოზირებენ, ამასთან ქვეყანაში უმუშევრობის მაჩვენებელი ივლისში 4.4%-მდე გაიზარდა. შეერთებულ შტატებში 189,000 სამუშაო ადგილი შეიქმნა ამავე პერიოდში. გასულ წელს აგვისტოში ამერიკაში ყველაზე მეტი სამუშაო ადგილი მაინც შექმნა სამშენებლო და სამეწარმეო სექტორებმა. ქვეყნის შრომის დეპარტამენტის მონაცემებით გასულ თვეს სამშენებლო სექტორმა დამატებით 28,000, ხოლო ჯანდაცვამ 20,200 სამუშაო ადგილი შექმნა. დაუბრუნდეთ მშობლიურ კედლებს და ტერიტორიას. აჭარის ავტონომიურ რესპუბლიკაში სხვათა შორის განსაკუთრებულად ზრუნავენ მშრომელებზე და ტურისტებზე და ვატყობ ისე ერთგულად, რომ აი მწვანე საფარიც არ ავიწყდებათ და შესაბამისად მასზე ზრუნვა. ხო და ჩემო ტყუილო და საქმიანო მაყურებლებო, 11 არც ნაკლები ქობულეთში ტროტუარზე დარგული ხე პირდაპირ ავტობუსის გაჩერებაში მოაქციეს. ინფორმაციას ახალი მოსაცდელების დაყენების შესახებ საზოგადოებრივი მაუწყებლის აჭარის ტელევიზია ავრცელებს. მაუწყებელი გამგეობის ინფრასტრუქტურის სამსახურზე დაყრდნობით ავრცელებს ინფორმაციას, რომ მონტაჟი ჯერ არ დასრულებულა. ალტერნატიული ადგილი არ ქონდა, უკან არის სავალი ნაწილი ტროტუარის ვიწრო ზოლი, შესაბამისად განვათავსეთ მწვანე ზოლზე, სადაც მოხდება ჩაჭრა იმ ადგილზე მწვანე საფარის და მოეწყობა დეკორატიული ფილები. ინფორმაციით ცხადია აჭარის ტელევიზიის ქობულეთში აღმაშენების ქუჩაზე სულ 33 ახალი მოსაცდელი დამონტაჟდება და ყველა ფიჭვიან ნაძვის ხე თუ აღმოაჩინეთ, არ გაგიკვირდეთ, ადგილობრივი მთავრობა იმედია კი არ მოჭრის, არამედ გადარგავს ყველა მოსაცდელზე აღმოცენებულს, ან იქნებ დავტოვოთ კიდეც, გაიხარებენ ადგილობრივი და უცხოელი ტურისტები, რომლებიც მრავლად იყვნენ წელს. არა მარტო ზღვისპირეთში, არამედ მთელ საქართველოში მიმოფენილნი, ამაზე მოწმობს ზაფხულის თვეებში გამოქვეყნებული სტატისტიკაც, რომელიც ტურისტების რეკორდულ მოზღვავებას ადასტურებს საქართველოში. კარგი, მე ყოფა დღეს მithumetes საკმარისია სეზონის დაწყებისთვის, მაშინ როცა
მეტმა ჩოგომ ეს ამბავი ამ ზაფხულს რამდენჯერმე გაგვაცნო თავის კოლეგებთან ერთად, თუმცა როგორც ვიცი, სამშაბათისკენ საქმის კურსი, თელარა გელანდია და დანარჩენი არწივები ბიზნეს მედიას გუნდისა ემზადებიან ტურიზმის და სხვა სტატისტიკების მეტი ანალიტიკის წარმოდგენისათვის, მათ არც დღეს დაიშურეს ენერგია და კარგი სტარტი აიღეს, ამაზე საქმის კურსის ანონსიც მოწმობს. 2017 წლის ბოლომდე საჯარო დაწესებულებებში შრომის ანაზღაურების შესახებ ახალი კანონი უნდა მიიღონ. კანონ პროექტის განხილვას პარლამენტი უახლოეს მომავალში დაიწყებს, მაგრამ იქამდე დოკუმენტით გათვალისწინებული სიახლეების საქმის კურსში მაყურებელს თელარა გელანდია ჩააყენებს. რა გზები არსებობს იმისთვის, რომ თურქმენეთიდან გაზი ევროპამდე მივიდეს და რა როლი აქვს ამ პროცესში საქართველოს? დავით ჯალაღონია თემის დეტალებით საქმის კურსში. Pirveli 2017 როგორ მიმდინარეობს სამუშაოები და რა ფორმით ეხმარება საკოორდინაციო შტაბი მევენახეებს. მონაცემები და შეფასებები ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. იყავით მთავარი ეკონომიკური და ბიზნეს მოვლენების საქმის კურსში. ხდებით ზუსტად 3-ზე, TV პირველზე. მოკლედ ასე. ესეც პროლოგი და მგონი გამიგზელდა კიდეც, თუმცა ჩემი განახლებული ჩვენი უბრალოდ ყველას ჩვენი განახლებული ფორმატიდან გამომდინარე, ეს არ იქნება ერთადერთი სიახლეების ბევრს ნახავთ, თუმცა პირველი მაინც განახლებული, დასვენებული, დამშვენებული და მარად საქმიანი ანა ლაფიაშვილია, რომელიც განახლებული იმიჯით, ასე იცის ბევრ მომუშაობამ მალე კიდევ ერთხელ მოგესალმებათ და დაგვახვავებს სიახლეებს ეკონომიკაზე და ბიზნესზე. კიდევ ერთხელ დილა მშვიდობის, გიორგი, მივესალმები მაყურებელს და იმედი მაქვს, რომ ყოველთვის სასიამოვნო დასვენების შემდეგ საქმიანი დილის მაყურებლები ამ სატელევიზიო სეზონზეც ისეთივე აქტიურები იქნებიან, როგორც ეს გასული პერიოდის განმავლობაში იყო. სანამ ბიზნეს სიახლეებზე გადავალთ და ამერწმუნეთ, რომ ბევრი საინტერესო ამბავი გვაქვს მომზადებული, ჩვენი მთავარი საინფორმაციო საბადოს BMG-ს დახმარებით, რომელსაც მუშაობა არც აგვისტოს ცხელდღეებში შეუწყვეტია. სოციალური ქსელის აქტიური მომხმარებლებისათვის მოკლედ განვმარტავ იმ სიახლის შესახებ, რომელიც ჩვენი გუნდის გადაწყვეტილებით უკვე და შესაძლოა ბევრმა მათგანმა იცის კიდეც, რომ ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემები, მათ შორის პირდაპირ ეთერი და საარქივო მასალა ახლა უკვე შეგიძლიათ ნახოთ გაერთიანებულ Facebook გვერდზე სახელით ბიზნეს მედია საქართველოს გადაცემების იდენტიფიცირებისათვის კი გამოიყენეთ ჰეშტეგი ან არქივის შესაბამისი ტექნიკური საძიებო სისტემა. მოკლედ სიახლეები ბიზნეს მედია საქართველოსგან არც მომავალში მოგატალდებათ და ახლა უკვე დრო არის, რომ ბიზნეს ამბებს გადავხედოთ. ქუთაისის დავით აღმაშენებლის სახელობის საერთაშორისო აეროპორტის ახალ ტერმინალს შპს ანაგია აშენებს. კომპანიასა და საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას შორის ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია და ხელშეკრულების თანახმად პროექტის საინვესტიციო ღირებულება 26.423.967 დოლარს აჭარბებს. მაშინ როცა სატენდერო პირობების მიხედვით შესყიდვის სავარაუდო ღირებულება დაახლოებით 23.305.000 ლარი იყო, ხოლო ანაგის მიერ ტენდერის ფარგლებში შეთავაზებული თანხა კი 22.393.000 ლარს ოდნავ აჭარბებდა. ხელშეკრულება 2019 წლის 31 იანვრამდეა ძალაში. ტენდერის პირობების თანახმად კი კონსტრუქციულ ნაწილზე გარანტია და არანაკლებ 20 წელია, ხოლო სამუშაო შესრულების ვადად კი ხელშეკრულების გაფორმებიდან 140 კალენდარული დღეა განსაზღვრული. მეტი ტურისტი საქართველოს, ქუთაისიდან მათ შორის და კიდევ უფრო უკეთესი ინფრასტრუქტურა ამ სფეროს განვითარებისათვის ჯერ ისევ მიმდინარე ტურისტული სეზონისათვის ვერ მოესწრო, მაგრამ დასასრულს უახლოვდება ნარიყალას ციხე-სიმაგრის რეაბილიტაციის პირველი ეტაპი. თბილისის განვითარების ფონდის ინფორმაციით, პირველი ეტაპის სამუშაოების ფარგლებში სწორედ დასრულებულია სატრაპეზოს პირველ სართულზე იატაკის მოწყობის სამუშაოები და გალავნის შესასვლელიდან ტაძრის ეზომდე ასასვლელი გზა. ამ დროისთვის კი სამუშაოები სატრაპეზოს ნაგებობის შიდა სარემონტო მიმართულებით მიმდინარეობს. ასევე გალავნის აღსადგენად, რომელიც თავის მხრივ წარმოადგენს სატრაპეზოს დეკორატიულ მხარეს. აი შემოდგომის მიწურულს კი სარეაბილიტაციო სამუშაოების პირველი ეტაპის სრულად დასრულება უნდა მოხდეს.
ზაფხულიდან რეაბილიტაციის პროცესშია ტურისტებისთვის კიდევ ერთი საინტერესო ლოკაცია ვანის არქეოლოგიური მუზეუმი. საქართველოს მუნიციპალური განვითარების ფონდი მსოფლიო ბანკის დაფინანსებით მუზეუმთან ერთად განახლებისთვის სამუშაოებს ნაქალაქარის ტერიტორიაზეც ატარებს და დაგეგმილია საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგებაც. სარეაბილიტაციო გეგმაშია მუზეუმის სპეციალური ინვენტარით აღჭურვაც. პროექტის ჯამური ღირებულება კი 14,5 მილიონ ლარს შეადგენს. ესეთი ამბები იყო მთელი აგვისტოს განმავლობაში შიდა ტურიზმთან დაკავშირებულ სტატისტიკურ მონაცემებში მოხვედრაზე უნდა დავფიქრდეთ და სანამ სურვილის განხორციელების შესაძლებლობა ან საბოლოო გადაწყვეტილება იქნება ბოლოს და ბოლოს ისევ უცხოელების მასპინძლობის შედეგად მიღებულ მონაცემებს უნდა ჩავხედოთ. წლევანდელი მონაცემების გამოქვეყნებამდე შემიძლია გითხრათ, რომ 2016 წლის განმავლობაში საქართველოს სასტუმროები და სასტუმროს ტიპის დაწესებულებები 2,529,800 სტუმარს მოემსახურა ჯამში, რაც წინა წელთან შედარებით 27%-ით მეტი იყო. ბევრი გიკითხავთ ალბათ, სულ მცირე საკუთარი თავისთვის რა აინტერესებთ უცხოელებს საქართველოში. მოკლედ, სტატისტიკის სამსახურის ციფრებს თუ დაუჯერებთ და ციფრები არასდროს ტყუიან, ქვეყანაში სტუმრიანობის ძირითადი მიზანი რეკრეაცია და დასვენება. სიტყვა ძირითადში კი ამ შემთხვევაში 74,6% მოხვდა. საქმიანი და პროფესიული მიზნით ტურისტების 16% სტუმრობდა, საქართველოში მკურნალობის მიზნით 1,6% იყო, ხოლო დანარჩენი 7,8% სწორედ სხვა მიზნებზე მოდიოდა. 2017 წლის საბოლოო დაჯამებამდე სულ რამდენიმე დღეში საინტერესო მონაცემები ზაფხულის სეზონთან დაკავშირებით საქსტატისა და ტურიზმის ადმინისტრაციისაგან ველით მთლიანი წლის ჭრილში კი 2016-თან დაკავშირებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ რეკრეაციისა და დასვენების მიზნით სასტუმროებსა და სასტუმროს ტიპის დაწესებულებებში განთავსებული არარეზიდენტი სტუმრებიდან 14,3% მოდის რუსეთიდან ჩამოსულ სტუმრებზე. 3,600 თურქეთზე, 7,400 უკრაინა, 6,8 ირანი, 6,3 ისრაელი, 3,6 აზერბაიჯანი, იგივე სომხეთი, 3,2% კი მოდის პოლონეთზე. აი კიდევ ერთხელ თქვენ ახლა გრაფიკზე ხედავთ იმ ქვეყნების ჩამონათვალს, რომელთანაც ასე ვთქვათ ჩვენ ყველაზე მეტი ტურისტი მივიღეთ. 2017-ში უკვე მეტი ევროპული ქვეყნის სახელის გამოჩენას ვისურვებდი ყოველგვარი ფობიების გარეშე და უფრო მაღალ ბიუჯეტიანი სტუმრების მასპინძლობას, სწორედ ჩვენი ტურისტულად აქტიური ქალაქებისა და სოფლებისათვის, რაქვეს სიახლეს სხვათა შორის აზერბაიჯანელი ტურისტებისთვის ან ქართველი მოგზაურებისათვის, რომლებიც მეზობელ ქვეყანაში გეგმავენ წასვლას. თბილისის აეროპორტიდან აზერბაიჯანული დაბალბიუჯეტიანი ავიაკომპანიის ბუტა ერლაინსის ფრენები დაიწყო. ბაქო-თბილისის მიმართულებით რეისები კვირაში 2-ჯერ შესრულდება. ბუტა ერლაინსი აზერბაიჯანის ფლაგმანი კომპანიის აზალის შვილობილი კომპანია გახლავთ, რომელიც 2016 წელს დაფუძნდა და ბაქოს ჰეიდარ ალიევის სახელობის საერთაშორისო აეროპორტშია ბაზირებული. ტურიზმისა და დასვენების ლაიტმოტივი გრძელდება და ესეც ჩემი დასვენების გავლენა ალბათ. ამჯერად კიდევ ერთი სასტუმროს გახსნის შესახებ უნდა გიამბობთ. ლოკაცია ომალოა, 24 ნომრიანი მაღალი სტანდარტების სასტუმრო სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში სასტუმრო ინდუსტრიის 29 ბენეფიციარი გახდა. ორსართულიან სასტუმროში 16 ადამიანის დასაქმება და თუშეთის სოფლებში მოგზაურობის მსურველებზე მორგებული საჭირო კომფორტის შექმნა დაგეგმილი. ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით ახალი სასტუმრო 2018 წლის ზაფხულიდან ამოქმედება, რომლის პროექტის ინვესტიციის ჯამური მოცულობაც 550,000 ლარია. ზაფხულს ჯერ ალბათ ვერ შევეშვებით, მაგრამ უკვე შემოდგომაა და ყურძნის გადამამუშავებელი 3 საწარმოს აშენება მევენახეობის სასოფლო-სამეურნეო კოოპერატივების ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებშია დაგეგმილი კახეთის რეგიონში, რა თქმა უნდა, თელავისა და ყვარელის მუნიციპალიტეტებში. სოფლის მეურნეობის სამინისტრო იტყობინება, რომ მომავალ წელს მევენახეობის მიმართულებით გაცილებით მეტი კოოპერატივის დაფინანსება მოხდება და მომდევნო წლებში პროგრამის შემდეგი ეტაპი ბრენდირებული ღვინის გაყიდვაზე ორიენტირებული სამუშაოების აუცილებლობა გახდება. ინდოელი ინვესტორები კი ქუთაისში 1,9 მილიონ ლარიან საინვესტიციო პროექტს განახორციელებენ. პროექტი შერეული ტიპის კომერციულ საცხოვრებელ ობიექტის აშენებას გულისხმობს. ეკონომიკის სამინისტრო ამ შემთხვევაში იტყობინება, რომ ნაწარმოეს საქართველოში ინვესტიციის წარმომადგენლების მხარდაჭერით კომპანია City Construction-მა საქართველოს უძრავი ქონების ბაზრის კვლევა დაახლოებით 6 თვის მანძილზე განახორციელა და პროცედურების სრული დაცვის გავლის შემდეგ ქუთაისში 5 სართულიანი ობიექტის მშენებლობა უკვე დაიწყო.
პროექტის მშენებლობა კი 2018 წლის სექტემბერში უნდა დასრულდეს და 20-მდე ადამიანი დასაქმდება. შორის ამავე კომპანიის საინვესტიციო გეგმები, როგორც ჩანს, ქუთაისით არ შემოიფარგლება. კომპანიის დირექტორის განცხადებით, ამჟამად კომპანია თბილისის უძრავი ქონების ბაზრის საინვესტიციო შესაძლებლობებს იკვლევს და უახლოეს მომავალში მნიშვნელოვანი ინვესტიციის განხორციელებას საქართველოს დედაქალაქში გეგმავს. გასაგებია ყველაფერი გადმოვინაცვლებთ ცოტა ხნით თბილისში. ჩვენთვის გამორჩეული კიდევ ერთი მიმართულების შესახებ მაქვს ფოტოშორის ძალიან კარგი ამბავი. დღეს და ხვალ ტექნოპარკი ქართულ-გერმანული სტარტაპ ფორუმის მასპინძელია, რომლის მთავარი მიზანით შესაბამისად გერმანიის მხრიდან ინოვაციების მეწარმეობის ცოდნისა და გამოცდილების გაზიარება, ასევე ქართულ და გერმანელ სტარტაპებს შორის პოტენციური პარტნიორობის დამყარება. ღია და საჯარო პრეზენტაციებისა და დატვირთული დღის წესრიგის გათვალისწინებით 15 სტარტაპს შესაძლებლობა იქნება უკვე ხვალ B2B ღონისძიებაზე შეხვდეს სპიკერებს და მათ მიერ დაარსებულ სტარტაპებთან პოტენციურ თანამშრომლობაზეც ისაუბრონ. რაჭაში კი ქართულ-ესპანური ინვესტიციით ფერმა ოქტომბერში ამოქმედება. კომპანია Native Georgianis ხელმძღვანელის განმარტებით სოფელ ღარში ფერმის მშენებლობის სამუშაოები უკვე დაწყებულია და მიმდინარეობს ქართული ჯიშის ღორის შეძენაც. რაჭაში ფერმის მშენებლობაზე $700,000 დაიხარჯება. საომალოდ კი კომპანია პარტნიორი ფერმების გახსნა საქართველოს სხვადასხვა რეგიონში გეგმავს. პროექტის ფარგლებში გაზრდილი შეწყდებით თავად კომპანია Native Georgia იქნება დაინტერესებული, რომელიც ხორცს გადაამუშავებს და პირველ ეტაპზე ჯერ საქართველოში აწარმოებს, შემდეგ კი უკვე გათვლები პროდუქციის გატანაზე, ადგილობრივი ბაზრის შემდეგ საექსპორტოდაც არის. 8 წლიან პროექტში 10-15 მილიონის ინვესტიციაა გათვალისწინებული. ესპანური ბრენდის მარკის ზარას წარმოებისთვის კომპანია ოზურგეთი გარმენტს ფაბრიკის სასამოქმედებლად შენობა გადასცეს. სახელმწიფო ქონების ეროვნული სააგენტო იტყობინება, რომ კომპანიის დამფუძნებელი ფლობს საფეიქრო საწარმო ქსელს ბეიკლნარს, რომელიც თანამშრომლობს ისეთ ცნობილ ბრენდებთან, როგორიც არის ზარა, მანგო და მასიმო დუტი. კიდევ სხვა ბევრი. ახალი საწარმო წლიურად არანაკლებ 600,000 ერთეულ ჯინსის ქსოვილის ტასაცმელს აწარმოებს. სამკერვალო ფაბრიკის ასაშენებლად კი 1,7 მილიონი ლარი და კიდევ უფრო მეტი ინვესტიცია განხორციელდება, დამატებით კი 350-მდე სამუშაო ადგილი უნდა შეიქმნას. ანსამბლი ივერია ალბათ აქტიური რო იყოს, კიდევ ერთ ჰიტს მიუძღვნა გურიაში ახალი ფაბრიკის აშენებას. სხვათა შორის გურიის ახალ გუბერნატორთან ეს ამბავი ბიზნეს მედია საქართველოს სატელევიზიო ფორმატშიც აქტიურად მოკითხვადი იქნება. იმედი არც მერაბ ჭანუყვაძეს ექნება მედიასთან კომუნიკაციის პრობლემა, ისევე როგორც მის წინამორბედს. სოჩეს არც პატარა ამბავია ამანსი ორტეგას ბიზნესის თუნდაც ესეთი ციდა ერთი ფაბრიკით გურიაში პოზიციონირება. კომპანია ზარას დამაარსებელმა გასულ კვირაში Forbes-ის მილიარდერთა სიაში რამდენიმე საათი, მაგრამ პირველ ადგილზეც გადაინაცვლა. ბირჟაზე მისი კომპანიების აქციების ფასის ზრდამ მისი ქონება 85 მილიარდ დოლარამდე გაზარდა, რაც ორტეგას საშუალება მისცა რამდენიმე საათით, მაგრამ Microsoft-ის დამაარსებელი Bill Gates-ისთვის გადაესწრო და ერთი საფეხურითაც ჩამოეტოვებინა. რეიტინგები დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენს მაყურებელს არც საქმიან დილაში და არც ბიზნეს მედია საქართველოს სხვა გადაცემებში მოაკლდება. ეს სხვათა შორის ერთი ნაბიჯით გავუსწარით მოვლენებს გასული სატელევიზიო სეზონის მიწურულს 85 მილიარდზე რა გითხრათ. ერთ-ერთ გადაცემაში ჯერ კიდევ აჭარის სოფლის მეურნეობის მინისტრის ჩართვისას. კითხვაზე პასუხისას იქნებოდა თუ არა ის ბათუმის მერობის კანდიდატი, ლაშა კომახითისგან მივიღეთ პირობა, რომ გადაწყვეტილების შემთხვევაში ჩვენთან ამაზე ის აუცილებლად ისაუბრებდა. პირობას ჩვენს ჩემოვანა და ბატონი ლაშაც ასრულებს აჭარის სოფლის მეურნეობის ყოფილი მინისტრი ბათუმის მერის არჩევნებისთვის ემზადება. ბუდაპეშტის უნივერსიტეტის ბიზნესის ადმინისტრირების მიმართულების დიპლომირებული კომახიძე სულ რამდენიმე თვიანი მინისტრობის შემდეგ ახლა უკვე მერობის კანდიდატის სტატუსით პირდაპირ ეთერში გვერდება. ბატონო ლაშა, დილამშვიდობის, როგორ ბრძანდებით? დიდი მადლობა, მოგესალმებით, დილამშვიდობის. როდის მოხდება თქვენი ოფიციალური წარდგენა როგორც ქართული ოცნების კანდიდატი ბათუმის მერობაზე? ალბათ სულ რაღაც რამდენიმე დღე არის დარჩენილი ოფიციალურ წარდგენამდე. მე ვფიქრობ, ეს იქნება მაქსიმუმ ალბათ ერთი კვირის განმავლობაში, ასე რომ.
ბატონ ლაშა, მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ პირდაპირ ეთერში ვისაუბრეთ ამ თემასთან დაკავშირებით, ეს ყველაფერი წარიმართა, კი ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში, ეს ყველაფერი წარიმართა შიდა კონსულტაციებით თუ იყო რაღაცა მაინც ერთგვარი პრაიმერისი ან რამე შიგნით სხვა კანდიდატებს შორისაც მიდიოდა მე რამდენადაც მახსოვს განხილვა და შემდეგ უკვე მოხდა თქვენზე ჩამოყალიბება, ასეა? კონსულტაციები რა თქმა უნდა მიდიოდა, ბათუმში მოგეხსენება ძალიან ბევრი, მათ შორის ჩვენ გუნდში არის ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი, ბევრი ღირსეული კანდიდატი, საბოლოოდ არჩევანი შეჩერებული იქნა ჩემზე. ფიქრობ, მიზეზი იყო ალბათ ბევრი ის უფრო გამოცდილების თვალსაზრისით და იმ კონკრეტული შედეგების თვალსაზრისით, რაც დაკავშირებული იყო ხელმძღვანელობასთან. მაინტერესებს შემდეგი ბატონ ლაშა მონაგარი ამ შემთხვევაში სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებით რეალურად ამ რამდენიმე თვეში რაც თქვენ ბრძანდებოდით საკმაოდ აქტიურადაც იმ კომუნიკაციისთვის მადლობა და ვიტოვებ პირობას რომ ბათუმის მერად არჩევის შემთხვევაშიც და რაც არ უნდა იყოს ჩვენ ვიქნებით კავშირზე საკმაოდ საინტერესო თემებით მე ბათუმს ყველა შემთხვევაში წარმატებას ვუსურვებ რას უტოვებთ თქვენს ასე ვთქვათ ჩამნაცვლებელს და სავარაუდოდ ვინ იქნება ხო არ არის გადაწყვეტილი ხო არ ყოფილა ბატონ ზურაბ პატარიძესთან უკვე წინასწარ კონსულტაციები ვინ იქნება თქვენი შემცვლელი სოფლის მეურნეობის მინისტრის პოსტზე აჭარაში პირველ რიგში მინდა გამოვიყენო შესაძლებლობა და ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმიტომ რომ აი თითქმის 13 თვის განმავლობაში როდესაც მე ამ პოსტზე მუშაობდი თქვენ არაერთხელ მომეცით საშუალება თქვენი ეთერით ჩავსვათ მადლობა თქვენ სიახლეების შესახებ მესაუბრა. რას ვტოვებ? ვფიქრობ, რომ ნახოთ იმისა, რომ ეს არის დიდი პერიოდი მოწმოდეს სოფლის მეურნეობისათვის, საკმაოდ ამის გაკეთება მოვასწარი საკუთრებთან ერთად. პირველ რიგში ეს ძალიან მნიშვნელოვანი ინსტიტუციური ცვლილებები, თავად განსაკუთრებული ცვლილებები, მისი ორგანიზაციული მოწყობის თვალსაზრისით, ასევე დავუდეთ საკუთრებულ მნიშვნელოვან სისტემურ ცვლილებებს თავად სოფლის მეურნეობაში ჩვენი რეგიონის, მაგალითად დავასახელებდი განსაკუთრებით ვამოყობ აქტიურ მოხალხეთა ადგილობრივი გაერთიანებებით, რომელსაც ფაქტურად ჩვენ სამოქალაქო საზოგადოების ხმა ძალიან ხმამაღლა შემოვიტანეთ სოფლის მეურნეობის ბიუჯეტირების პროცესში, დავიწყეთ ისეთი მნიშვნელოვანი პრობლემების მოგვარება, როგორც არის ფერმერების მიერ წარმოებული სასოფლო სამეურნეო პროდუქციის რეალიზაცია, ასევე ჩვენი მუნიციპალიტეტებისათვის აბსოლუტურად ახალი სასოფლო სამეურნეო ფუნქციების მინიჭება. აღარ გავაგრძელებ ამ დეტალებში ჩაღრმავებას, ძალიან ბევრ, ძალიან მნიშვნელოვან ინიციატივას მივეცეთ დასაწყისი და ყველაზე მნიშვნელოვანი ვფიქრობ, რომ სამინისტრო ერთხელ და საბოლოოდ ჩვენთან აჭარაში უკვე დაუნტკიცეთ, რომ არის ის ინსტიტუტი, რომელსაც შეუძლია სოფლის და ძალიან მოკლე პასუხი ბატონ ლაშა ამ თემაზე კიდევ ანასა აქვს თუ რამდენადაც მე ვიცი შეკითხვა არის თუ არა კონსულტაციები გამართული ვინ შეგცვლით თქვენ ამ პოზიციაზე გულისხმობ ცხადია სოფლის მეურნეობის სამინისტროს ამ ეტაპზე მხოლოდ იმას გეტყვით, რომ დებულების თანახმად ჯერჯერობით მოვალეობას ასრულებს მოადგილე ბატონი ავთანდილ მესხიძე, ხოლო კონკრეტულად ვინ დაინიშნება საბოლოოდ მინისტრის პოზიციაზე, ჯერჯერობით არ არის გადაწყვეტილება. გასაგებია. ბატონ ლაშა, იმედს გამოვთქვამ და შევერთები პრინციპში გიორგის სურვილებს, რომ ჩვენ აუცილებლად გვექნება მომავალშიც კონტაქტი, მათ შორის თქვენი მერობის შემთხვევაშიც, თუმცა მაინც მინდა კითხოთ წინასაარჩევნოდ თქვენი გადმოსახედიდან რა ინფორმაციასაც ფლობთ და დარწმუნებულია რომ ინფორმაცია საკმაოდ უხვად გაქვთ, მით უმეტეს მინისტრი ბრძანდებოდით, რა იქნება ის მთავარი მიმართულება, რომელსაც მერობის შემთხვევაში გაამახვილებთ ყურადღებას? მე უკვე ნამდვილად მაქვს მომზადებული პროგრამა, რომელსაც ვაპირებ მოსვლას, რა თქმა უნდა, არჩევის შემთხვევაში. ეს არის 4 ძირითადი მიმართულება, რაზეც ვაპირებ ფოკუსირების გაკეთებას. პირველი ეს არის მოქალაქეზე, მის საჭიროებებზე ორიენტირებული ურბანული პოლიტიკის შემუშავება და განხორციელება. ეს არის მუნიციპალური სერვისების გაძლიერება, გაუმჯობესება, ქალაქის პროფილური ფუნქციების გაძლიერება და მისი ეკონომიკური პროფილის გაძლიერება, რაც უნდა სხვილი მიმართულებებია, თითოეული მათგანი ძალიან ბევრ ღონისძიებას, ძალიან ბევრ ამოცანას შეიცავს. ის ფარავს, მე ვფიქრობ, ქალაქის საჭიროებებს სრულად, დაწყებული მოქალაქეების დასაქმების საკითხიდან და დასრულებული ჩვეულებრივი სამეურნეო საკითხებით. არ შემიძლია არ აღნიშნო, ბატონ ლაშა, წარმატებები თქვენ და ბათუმს ეს თქვენს 4 პუნქტიანი გეგმა ფაქტიურად. მე მგონი წარდგენისას გიორგი კვირიკაშვილმა ეს აუცილებლად უნდა აღნიშნოს, რომ წინასწარ ბატონ ლაშა კობახიძე, რომელიც ძალიან აქტიურად სახელდებოდა ბათუმის მერობის კანდიდატად, ასევე 4 პუნქტიანი გეგმით იქნება
ბათუმელების წინაშე წარდგენილი. კარგი, წარმატებები ბათუმს, წარმატებები აჭარას და მთლიანად საქართველოს. შეპირება ძალაშია და შესაბამისად დარწმუნებული ვარ, ეს კომუნიკაცია მხოლოდ გაღრმავდება. მე კი მხოლოდ ის გადამჩენია, რომ დავუბრუნდეთ ჩვენს რამდენიმე ტრადიციულ თემას და მათ შორის საფულის სიცხეებთან მედგრად მებრძოლი ლარი შემოდგომა შესუსტებული შეხვდა. მოდი ვნახოთ ჩვენი პარტნიორების გალტენ ტაგარტის ტიხარი და შემდეგ უკვე გავაგრძელოთ სავალუტო მიმოხილვა. საფულის სიცხეებთან მედგრად მებრძოლი ლარი, როგორც აღნიშნეთ, შემოდგომა შედარებით შესუსტებული შეხვდა. ეროვნული ვალუტა პარასკევის ბანკთაშორისი ვაჭრობის შედეგად დოლართან მიმართებით გაუფასურებულია. 1 დოლარის ფასმა 1 სექტემბრის მონაცემებით 2 ლარი და 53 თეთრი შეადგინა 8,000-ით. ლარი გაუფასურდა ევროს მიმართაც, აქ განსაკუთრებით აღნიშვნის ღირსია გაუფასურების დინამიკა 1 ევრო 2 ლარსა და 91 თეთრზე მგვალდება. თურქული ლირა 71 თეთრი ღირს, ბრიტანული ფუნტ სტერლინგის შესაძენად კი 3 ლარი და 15 თეთრი დაგჭირდებათ. მოკლედ, კარგი პერიოდი არც ამერიკულ დოლარს უდგას. შეერთებულ შტატებში შრომის ბაზრის აგვისტოს სტატისტიკურმა მაჩვენებლებმა ყველა ძირითად პუნქტში გაუარესება აჩვენა, რამაც რა თქმა უნდა სავალუტო ბაზარზე დოლარის პოზიციები შეარყია, თუმცა ამერიკულ ვალუტას მალევე მაშველად ავსტრიის ცენტრალური ბანკის თავმჯდომარე და იმავდროულად ევროპის ცენტრალური ბანკის მმართველი საბჭოს წევრი ევალდ ნოვოტნი მოევლინა. შტატებში უმუშევრობის დონე 4,9%-მდე გაიზარდა, საშუალო საათობრივი ანაზღაურების დის ტემპი კი 0,3%-დან 0,1%-მდე შემცირდა. ასეთ პროგნოზირებულზე უარესი გამოდგა არასასოფლო სფეროში ახალდასაქმებულთა ზრდის მაჩვენებელი, რომელიც მხოლოდ 156,000-ია, არა და წინათვის შესაბამისი მაჩვენებელი 189. პროგნოზი კი 180,000-ით ზრდას ვარაუდობდა. ის უნდა აღინიშნოს, რომ ივლისის პირველადი მაჩვენებელი, ანუ 209,000 შეადგენდა და დაზუსტების შემდეგ ის 29%-ით შემცირდა. ამავე დროს სავალუტო ბაზარი დოლარზე განაკვეთის აწევის მოლოდინშია, მაგრამ შრომის ბაზრის ნეგატიური სტატისტიკა სავარაუდოდ პროცესს შეაფერხებს. ანალიტიკოსები მიიჩნევენ, რომ არც თუ ისე სახარებიელო მონაცემებმა წელს განაკვეთის უკვე მესამედ გაზრდის შანსები შეამცირა. პარასკევის დოლარის ინდექსი 92.53-დან 92.19-მდე შემცირდა. ევრო-დოლარის წყვილის ფასი კი 1,9%-მდე იყო. თუმცა როგორც გითხარით, ნოვოტნის განცხადებამ, სადაც ის აღნიშნავდა, რომ ამჟამად ESB არ განიხილავს სტიმულირების პროგრამის მკვეთრად გაჩერებას, სავალუტო ბაზრის ყველაზე პოპულარული წყვილის ფასი მკვეთრად შემოაბრუნა და ამ მომენტისთვის 1,18%-ს ჩამოწდა. მოვიკითხოთ ბიტკოინი, რომელმაც არც აგვისტოში მოისვენა და ჩვენსავით არ დაისვენა. გასული დღეები ყველაზე დიდი მოცულობის კრიპტოვალუტისთვის უმეტესად რეკორდული იყო. ახალი სიმაღლეების დაპყრობა, როგორც ჯერ კიდევ გასულ სეზონზე ვივარაუდეთ, $5,000-მდეც მივიდა, ზღვარი გადალახულია, სულ რამდენიმე საათის წინ ბიტკოინმა ამ ნიშნულს გადააბიჯა და რამდენიმე საათის ვაჩვენს გაძლო კიდეც ამ ფასზე და შემდეგ არც დიდად დაუხევია უკან. ეხლა ფასი დაახლოებით $4,600-დან $4,800-მდე მერყეობს. და ვიდრე, ქალბატონებო და ბატონებო, ამინდის პროგნოზის სრულიად განახლებულ ფორმატ შემოგთავაზებთ. ამას კიდევ სულ რამდენიმე დღის განმავლობაში ალბათ მე და ანა გადავინაწილებთ. მეც მინდა ვცადობედი ამინდის პროგნოზში და გამოცხადებაში იქნება ამან გაახალისოს გადაძაბული საეთერო და სტუდიის ოპერატორები, რომლებიც ერგებიან დასვენების შემდეგ არსებულ სიტუაციას. დარწმუნებული ვარ, ყველაფერი კარგად ჩაივლის და იმედი მაქვს, რომ გარემოს ეროვნული სააგენტოს ცნობების დამოიმედებელი იქნება, რომელსაც სულ რამდენიმე წამში ცხადია ანა ლაპიაშვილი შემოგთავაზებთ.
ტრადიციულად ამინდის პროგნოზის დროა. გარემოს ეროვნული სააგენტო კი იტყობინება, რომ ამინდის საქართველოში განპირობებული იქნება სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასებით და მოსაოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, თუმცა უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღევანდელი დღე მთელი საქართველოს მასშტაბით და მოდით ნახოთ როგორი იქნება ამინდის პროგნოზი. სოხუმში 33 გრადუსია ნავარაუდები, ბათუმში 32, ქობულეთში ასევე 32 და ქუთაისში 36 გრადუსი. მოკლედ სექტემბერი ვერაფერს შველის ქუთაისს. ზუგდიდში 34 გრადუსი იქნება, ოზურგეთში 35, ონში ასევე 34, გორში 36, ცხინვალში 35 და მარნეულში 36 გრადუსი. რუსთავშიც 36 გრადუსი დაფიქსირდება, ახალციხეში კი 34 და ბორჯომშიც ანალოგიურად 34 გრადუსია ნავარაუდები. ბაკურიანში მხოლოდ 30 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 31 და სტეფანწმინდაში 25 გრადუსი. თელავში 35 გრადუსი იქნება დღეს 4 სექტემბერს და რაც შეეხება დედაქალაქს, სიცხე რომ არ მოგოკლდება ამას მივხვდით ალბათ, რო გამოშვებით, თუმცა ღრუბლიანობის მატებას მაინც ველოდებით, უნალექოდ ჩაევლის დღე და 36 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა. რა კადრები, რა ჩარჩოები აწყეს. ნუ საოცრად შეგიძლიათ იამაყოთ თქვენი ვიზუალით, აუცებს თქვენი ვოკალით და მთავარია არ მოუკვდეთ და არ დავიხოცოთ ამ სეზონზე და მხოლოდ გავძლიერდებით. 1 ოქტომბრამდე იმდენი სიახლე იქნება, რომ მთავარია მივიდეთ ამ ოქტომბრამდე, სადაც კიდევ რამდენიმე ახალ სატელევიზიო პროექტ შემოგთავაზებთ. აი ხო წესით უნდა იყოს კიდე მორიგი ბრაგვანის ხმა საეთეროში. ჯერ არ დავასახელებ, ვინ უნდა იქცეოდეს, ან წაიქცა უკვე. ყოველ შემთხვევაში მასაც ყველაფერი წინ აქვს. მადლობა ყველას, ვინ ზრუნავს თქვენს საქმიან განწყობაზე, ამ არაჩვეულებრივ გუნდს TV-ზე, რომელსაც ბიზნეს მედია საქართველოს ქვია. დიახ, დღეიდან მოყოლებული TV-ზე ყველა თქვენი დილა იქნება საქმიანი, ასე რომ გვიყურეთ, რას რომ 5 წუთი უკლია ყოველ სამუშაო დღეს ჩვენ თქვენთვის მუშაობთ. ეხლა დამსახურებული რეკლამის დროა, დიახ, TV-მა დაიმსახურა მეტი რეკლამა და ესაც იქნება ჩვენთან რეკლამაც კი საინტერესო არ გადართოთ, მალე დაგიბრუნდებით. რეკლამის შემდეგ დილა ისევ საქმიანია და 1 სექტემბრიდან საქართველოსა და ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის ქვეყნებს შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება ძალაში შესული. პირველ ეტაპზე შეთანხმება ძალაში შევა საქართველოს, ნორვეგიასა და ისლანდიას შორის, ხოლო საქართველოს, შვეიცარიასა და ლიხტენშტაინის შორის ძალაში შევა შვეიცარიისა და ლიხტენშტაინის მიერ შეთანხმების რატიფიცირებიდან 3 თვის შემდეგ. ესეც ლიხტენშტაინმა მე შემეშალა, რა თქმა უნდა. სახეზია სეზონის დასაწყისი. საქართველოსა და ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციის წევრ სახელმწიფოებს FTA-ზე საუბარი შორის თავისუფალი ვაჭრობის შესახებ შეთანხმება საქართველოში არსებულ საწარმოებს აძლევს საშუალებას, რომ წარმოებული პროდუქტის დიდი ნაწილი სატარიფო ბარიერების გარეშე შეიტანონ დამატებით 14 მილიონიან მაღალშემსყიდველო უნარიან ბაზარზე, რაც მოიცავს ეს შეთანხმება, რამდენად ამარტივებს ბიზნესისათვის ევროპულ ბაზარზე გასვლის შესაძლებლობას. ეს შეთანხმება შედარებით დაწვრილებით ამ საკითხზე დილიდან ეკონომიკის სამინისტრო შემოგვიერთდა, კერძოდ სამინისტროს საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტის უფროსთან ვისაუბრებთ. მარიამ გაბუნი აქვს ნომრობს საქმიან დილაში, მე მას მივესალმები და მადლობა, რომ ჩვენთან ერთად გახსნა სატელევიზიო სეზონი. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. დიდი მადლობა თქვენ მოგზაურობისთვის. მარიამ, ძალიან მოკლედ ამ კონკრეტულ მნიშვნელობაზე, განახლებაზე, რაც ჩვენ გავაკეთეთ, არ შეიძლებოდა გვერდი აგვევლო ამ ინფორმაციისთვის, რომელიც საფხულში შედარებით არააქტიურ პერიოდში დაფიქსირდა, როგორც სიახლე და ცხადია, ჩვენმა საქმიანმა მაყურებელმა უფრო მეტი დეტალი უნდა იცოდეს. რა თქმა უნდა, რაც შეეხება ევროპის თავისუფალი ვაჭრობის ასოციაციასთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმების ძალაში შესვლას, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, შეთანხმება ძალაში არის 1 სექტემბრიდან ისლანდიასა და ნორვეგიასთან. მინდა აღვნიშნო, რომ ამ შეთანხმებას ხელი მოეწერა ჯერ კიდევ 2016 წლის ივნისში, უბრალოდ ამ დრომდე შიდა სახელმწიფოებრივმა პროცედურებმა წაიღო დრო. მინდა აღვნიშნო, რომ ეს შეთანხმება ისეთივე ყოვლისმომცველია, როგორიც არის ევროკავშირთან გაფორმებული
თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, მაგრამ ამასთანავე იგი არ მოიცავს ინსტიტუციურ და საკანონმდებლო დაახლოებას, როგორც ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება. რა თქმა უნდა. თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ სრულად შესაბამისობაშია ევროკავშირთან აღებულ ვალდებულებებთან, რადგანაც ევროკავშირსა და EFTA-ს წევრ ქვეყნებს შორის ერთიანი ეკონომიკური სივრცე არსებობს და მათ ისეთივე რეგულირება აქვთ, მაგალითად ტექნიკური ბარიერების მხრივ, სურსათის უნებლობის კუთხით, როგორც ევროკავშირს. ასე რომ თუ ჩვენ დავაკმაყოფილებთ ევროკავშირის მოთხოვნებს პროდუქციის მიმართ წაღებულს და ჩვენი პროდუქტი შედის ევროკავშირის ბაზარზე, ასეთივე წარმატებით შევა იგი EFTA-ს წევრი ქვეყნების ბაზარზე. მოდით, მაინც მცირეოდენი განმარტება გავაკეთოთ, რა შეცვლის ბიზნესებისთვის, რომლებსაც სურვილი აქვთ, რომ ეს ბაზრები აითვისონ 1 სექტემბრიდან ძალაში სული ხელშეკრულება რამდენად გაუმარტივებს ეს იქნება საგადასახადო შეღავათები მხოლოდ რომელიც მათ შესაძლოა პროდუქციის უკვე შეტანაზე ჰქონდეთ თუ კიდევ რაიმე სხვა ცვლილება იქნება და დაახლოებით რამდენ პროცენტს ვთქვათ მოიცავს უმეტეს შემთხვევაში გადასახადი როდესაც პროდუქციის განთავსება გვინდა ამ ქვეყნებში რა თქმა უნდა, უპირველეს ყოვლისა ეს შეთანხმება, როგორც ყველა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება, ხსნის სატარიფო ბარიერს ჩვენი საექსპორტო პროდუქციისათვის. მინდა აღვნიშნო, რომ ამ ქვეყნებში ეს შეთანხმება ითვალისწინებს ტარიფების განულებას სრულად სამრეწველო პროდუქციაზე ორივე მხრიდან და გარკვეულ ამოღებები არის სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის მხრივ. მინდა აღვნიშნო, რომ ამ ქვეყნებში სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაზე ბაზარი საკმაოდ დაცული არის, მაგალითად შვეიცარიასთან, რომელთანაც ყველაზე აქტიური ვაჭრობა გვაქვს ამ ეტაპზე ჩვენ. შვეიცარიას მაგალითად სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის 91%-ზე აქვს ტარიფი დაწესებული, ზოგ პროდუქციაზე საკმაოდ მაღალი და ამ 91%-დან 67%-ზე ჩვენ მივახციეთ მოლაპარაკებების შედეგად იმას, რომ სრულად განულდება პროდუქციაზე საბაჟო გადასახადი და გარკვეული პროდუქციაზე სატარიფო შეღავათები მივიღეთ, ანუ ტარიფი დაიკლებს მაგალითად. ასევე არის ნორვეგიასა და ისლანდიასთანაც, მაგრამ როგორც უკვე აღვნიშნე, ჩვენ ძალიან აქტიური ვაჭრობა, შედარებით აქტიური გვაქვს უფრო შვეიცარიასთან, მაგალითად 2016 წლის მონაცემებით დაახლოებით 82 მილიონი იყო ექსპორტი ჩვენი EFTA-ს წევრ ქვეყნებში და ამის უმრავლესობა 91 მილიონზე მეტი მოდის შვეიცარიაზე. ჯამში საუბარია დაახლოებით 14 მილიონიან ბაზარზე, ხო? ეხლა რაც ჩვენ გაგვეხსნა ამ მოსახლეობის რატიფიცირების პროცედურების შემდეგ. მილიონიანი ბაზარია. გარდა იმისა, რომ სატარიფო შეღავათები მოიხსნება, მინდა აღვნიშნო, რომ ეს არის პირველი შეთანხმება ჩვენთვის, სადაც ჩვენ მოვილაპარაკეთ სახელმწიფო შესყიდვების ბაზრის გახსნაზე. ანუ ამ შეთანხმების ძალაში შესვლიდან უკვე EFTA-ს წევრი ქვეყნების სახელმწიფო შესყიდვების ბაზარი იხსნება ჩვენი კომპანიებისათვის და ჩვენ კომპანიებს ამ ქვეყნებში გამოცხადებულ სახელმწიფო ტენდერებში შეეძლებათ მონაწილეობის მიღება. კონსულტაციები ბიზნესთან ალბათ დამატებით იქნება განსამართი დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ როგორც წესი ბიზნესი არ არის მთლად აქტიური და ბოლომდე ვერ იყენებს და იმედია ვისმენთ ახლა და უსმენთ მარიამ გაბუნიას ხო გიორგი ბოდიში და ხომ არ არის 1 სექტემბრიდან უკვე პირველი მერცხალი დაფიქსირებული ვინც ამ შესაძლებლობის გამოყენების გათვალისწინებით უკვე გეგმავს ან დაიწყო მოლაპარაკები ან თქვენთან გქონდა კონსულტაცია რამე კონკრეტული რომელიმე კომპანია ხომ არ შეგვიძლია რომ ჯერჯერობით ჩვენი ბიზნესისთვის ეს ძალიან ადრეა ალბათ ბატონი გიორგი დამეთახმება უფრო გქონდა შეხება ბიზნესებთან ინფორმაციაში რომ ეს 1 სექტემბრიდან იმედი გვაქვს რომ გააქტიურდებიან ამ ბაზრებზე განსაკუთრებით იმედი გვაქვს რომ აი ესეთ ბაზრებს როგორც არის ნორვეგია და ისლანდია ისინი აითვისებენ იმიტომ რომ როგორც ასეთი ისინი არ არიან სასოფლო-სამეურნეო პროდუქციის მწარმოებელი ქვეყნები თუმცა საკმაოდ დაცული ბაზარი აქვს ამ კუთხით და ჩვენს კომპანიებს დიდი შანსი აქვს რომ ამ ბაზრებზე შევიდნენ თუ მოინდობენ რა თქმა უნდა და თუ დაინტერესდებიან ამ შესაძლებლობებით. საუბრის ბოლოს კი თქვენ ახსენეთ სოფლის მეურნეობა ნიშნავს თუ არა ეს იმას რომ თავარი ასე ვთქვათ რაც შეიძლება ქართულმა ბიზნესმა გამოიყენოს გამომდინარე იქიდან რომ შედარებით აქტიურები ვარ შვეიცარიასთან საუბრობ უფრო ისლანდიაზე და ნორვეგიაზე ეს იქნება სოფლის მეურნეობა ანუ სოფლის მეურნეობის მწარმოებლებმა განსაკუთრებით შეიძლება იაქტიურონ თუ მრეწველობის ნებისმიერ მიმართულებაზე რომელიც იმ პროცენტში მოხდა ასე ვთქვათ კვოტირების მიღმა
ისარგებლებენ. რა თქმა უნდა, ორივე კუთხით შეუძლიათ მეწარმეებს, ინდუსტრიულ პროდუქციაზე სრულად არის განულებული და ნებისმიერი პროდუქტის საბაჟო გადასახადის გარეშე შეტანა შეუძლიათ. უბრალოდ სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაზე, იმიტომ ვაკეთებ აქცენტს, რომ ჩვენ ძირითადი საექსპორტო პროდუქტი და მოსახლეობისათვის აქტიური თემა უფრო სასოფლო-სამეურნეო პროდუქციაა და ამ კუთხით განსაკუთრებით ისლანდიასა და ნორვეგიაში ალკოჰოლურ სასმელებზე შესაძლებელია, რომ ჩვენი მეწარმეები იქ შევიდნენ, მაგრამ უნდა აღინიშნოს ასევე ის, რომ ეს ჩრდილოეთის ქვეყნებია და როგორც იცით, ამ ქვეყნებში სახელმწიფო მონოპოლია არის ალკოჰოლის შეტანაზე და შესაბამისად, თუ აი მსგავსი მოლაპარაკებები იქნებოდა, ჩვენ შეგვიძლია კომპანიებს დავეხმაროთ ამაში, წარმატებით შეუძლიათ განათავსონ თავისი პროდუქტი ამ ბაზარზე. სანქციაა კლიმატი სხვა არის და წესით ალკოჰოლმა კარგად. უფრო მაგარ ალკოჰოლს ვამბობ, ვიდრე თქვა ქართული ღვინის შეთავაზება იქნება. თუმცა ჩვენ ბრენდის ტიპის სასმელების აქტიური ექსპორტიორებიც ვართ ასევე. აი, ეს შენარსო. კიდევ ერთ კითხვას დავსვამაში და ისევ სულ სწრაფობას ვიჩვენ, ის დანარჩენი ქვეყნები, ლიხტენშტაინი მაგალითად, დაახლოებით რა დროის პროცედურა არის დარჩენილი იმისათვის, რომ ამ შემთხვევაში ბოლომდე მივიდეს მოლაპარაკებები. რა თქმა უნდა, ეს იმ ქვეყნებზეა დამოკიდებული, იმიტომ რომ ჩვენი მხრიდან ყველაფერი დასრულებული არის, როგორც ჩვენ კონსულტაციების შედეგად კონსულტაციები გავიარეთ ამ თემაზე, სავარაუდოდ ან წლის ბოლოს შევაძალაში, ან 2018 წლის დასაწყისში. და დაახლოებით რა პროცენტით ვარაუდობთ ქვეყნებს შორის სწორედ ამ ვაჭრობის მონაცემების ზრდას? მე მოვერიდებოდი კონკრეტული პროცენტის დასახელებას ამ კუთხით. ეს დამოკიდებული არის ჩვენი მეწარმეების აქტიურობაზე. ჩვენი მხრიდან მაქსიმალურად შევუწყობთ მათ ხელს იმისათვის, რომ ამ ბაზრებზე შევიდნენ ინფორმაციის კონსულტაციების მხრივ, ასევე ფინანსური მხარდაჭერის მხრივაც, როგორც იცით, ეკონომიკის სამინისტროს ქვეშ არის აწარმოე საქართველოში სააგენტო, რომლის რეორგანიზაციაც ეხლახან განხორციელდა და განსაკუთრებული აქცენტი და გაძლიერება მოხდა ექსპორტის ხელშეწყობის მიმართულებით. ჩვენ ყველანაირად მზად ვართ იმისათვის, რომ ჩვენს მეწარმეებს მაქსიმალურად გაუწიოთ დახმარება ამ ბაზრების ათვისების კუთხით. მონდომება მაგათია. მადლობა. ესე იგი, კიდევ ერთხელ, ქალბატონებო და ბატონებო, საუბარია ისლანდიაზე და ნორვეგიაზე, სულ მალე ლიხტენშტაინიც ჩაეწერება იმ ქვეყნების რიგში, სადაც შეგიძლიათ კარგად შვეიცარიაც არის და არის ახლა. ნუ აი შედარებით, თუმცა ის სიკეთეები, რაზეც რეალურად მარიამ გაბუნია საუბრობდა, ჩვენ აუცილებლად ეკონომიკის სამინისტროსთან და არა მხოლოდ საგარეო ვაჭრობის პოლიტიკის დეპარტამენტთან, რომელსაც მარიამი ხელმძღვანელობს, გავაგრძელებთ საუბარს, რაც შეიძლება მეტი ინფორმირება გაგიკეთოთ იმ შესაძლებლობებზე, რომელიც ამ კონკრეტული შეთანხმების რატიფიცირებამ და მოლაპარაკების პროცესმა გახსნა. მადლობა. საქმიანი დილაშის სტუმრობისთვის და საკმაოდ საინტერესო და მათ შორის სასიამოვნო ინფორმაციისთვის. ჩვენ გავიდეთ მოდი რეკლამაზე და ვიდრე მარიამს გავაცილებთ, სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. და 50 ლარიანის შემდეგ განახლებული 5 ლარიანი ბანკნოტები უკვე მიმოქცევაშია, 10 ლარიანს განახლებული დიზაინით მოგვიანებით ველოდებით. ნენსკრა ჰიდროს წარმომადგენლობა ჭუბერსა და ნაკრაში ადგილობრივებთან შეხვედრებს განაგრძობს. ტრადიციულ პრეზენტაციებთან ერთად შეხვედრები ამჯერად ადგილობრივებთან კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. და როგორ ნაწილდება ბაზარი სადაზღვევო სექტორში მომუშავე კომპანიებს შორის დაზღვევის ზედამხედველობის სააგენტო სადაზღვევო პრემიების მოცულობით ლიდერად GPI Holdings ასახელებს. ყველაზე საქმიანებისთვის ბიზნეს სიახლეების შემდეგი კოლაჟით კვლავ ანა ლაპიაშვილი გვერდება. ანა კიდევ ერთხელ დილამშვიდობის და დავიწყოთ შევბერეთ გავაგრძელებთ. კიდევ ერთხელ დილამშვიდობის სამდივნი წამსვერთ ბიზნეს სიახლეების ეთერში. მიმოქცევაში 5 ლარიანი ნომინალის განახლებული ბანკნოტები ჩაეშვა. ბანკნოტებზე შენარჩუნებულია თავდაპირველი თემატიკა. წინა მხარეს ავერსზე გამოსახულია ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი, ჯავახიშვილის განსხვავებული პორტრეტი, გაუმჯობესებული რელიეფურობის ხარისხი და მოცულობით. ბანკნოტის უკანა მხარეს კი გამოსახულია ნიკო ფიროსმანის ტილოები მეთევზე, წითელ პერანგში და კავო. ასევე საქართველოს სახელმწიფო გერბი.
განახლებული 5 ლარის ბანკნოტი დაცულია მოხმარებლებისათვის მარტივად აქმადი თანამედროვე დამცავი ნიშნებით და ასევე მნიშვნელოვნად არის გაუმჯობესებული ბანკნოტის ტექნიკური მახასიათებლები და სრულ შესაბამისობაშია საერთაშორისო სტანდარტებთან. ფოტოშორის 20 ლარის ნომინალის განახლებული ბანკნოტები 2016 წლის 1 თებერვლიდან არის უკვე მიმოქცევაში, ხოლო 100 ლარის ნომინალის განახლებული ბანკნოტი 2016 წლის 1 ნოემბრიდან, რაც შეეხება 10 ლარიანს, ის უკვე მოგვიანებით უნდა განახლდეს. ივლისში ეროვნული ვალუტით გაცემული სესხები 228 მილიონ 400.000 ლარით, ანუ 2.9%-ით გაიზარდა და 8 მილიარდ 13 მილიონი ლარი გახდა. ეროვნული ბანკის მონაცემებითვე უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა ივლისში 8 მილიონ 900.000 დოლარით, ანუ 0.2%-ით არის შემცირებული და 4 მილიარდ 69 მილიონი შეადგინა. კრედიტების 56.8% იურიდიულ პირებზე გაცემული სესხებია, ხოლო 85.9% გრძელვადიან დაკრედიტებას უჭირავს. მთლიანი სესხების 57.1% უცხოურ ვალუტაშია. უცხოური ვალუტით დაკრედიტების კლება ძირითადად მოკლევადიანი დაკრედიტების შემცირებით არის განპირობებული. ივლისში ვადაგადაცილებული სესხები 9.6 მილიონ ლარით კლებას საფიქსირებს და 430 მილიონ 400.000 ლარს უტოლდება. მათი წილი კი კომერციული ბანკების საკრედიტო პორტფელში 2.2% იყო. ვადაგადაცილებული სესხების 39.6% ეროვნული ვალუტით არის წარმოდგენილი. ეროვნული ბანკის ინფორმაციით, საანგარიშო პერიოდში მთლიანი საკრედიტო პორტფელის დოლარიზაციის მაჩვენებელი 8% პუნქტით შემცირდა და 47.3% გაუტოლდა. საქართველოს ბანკის ინფორმაციით გალტენ გაგარტმა შეფასეს საქართველოს სალიზინგო კომპანიის 10 მილიონი ამერიკული დოლარის ღირებულების 3 წლიანი ობლიგაციების გამოშვება უზრუნველყო და მათივე ინფორმაციის თანახმად ეს არის ქართულ კომპანიებს შორის კუპონის ყველაზე დაბალი განაკვეთის ობლიგაციის განთავსება დოლარში. ამავე ობლიგაციებზე მოთხოვნა მიწოდებას მნიშვნელოვნად გადააჭარბა, რამაც ობლიგაციების დაბალ პროცენტში განთავსება განაპირობა. TBC კაპიტალის ხელმძღვანელებმა კი ავთანდილ გიგინეიშვილმა და ლევან შანიძემ TBC ჯგუფი დატოვეს. ბიზნეს მედია საქართველოსთან კომპანიაში განმარტავენ, რომ გადაწყვეტილება ურთიერთშეთანხმების საფუძველზეა მიღებული. გიგინეიშვილის და შანიძის ადგილზე კი ახალი კანდიდატურების განხილვა უკვე მიმდინარეობს და დაინტერესების შემთხვევაში ინფორმაციაც გავრცელდება. გიგინეიშვილი და შანიძე TBC კაპიტალში შარშან ზაფხულიდან მუშაობდნენ. სადაზღვეო სექტორიდანაც უნდა განვაახლოთ ინფორმაციები. 2017 წლის მეორე კვარტალში დაზღვევის ზედამხედველობის სააგენტოს ინფორმაციით მოზიდული სადაზღვეო პრემიების მოსულობით კომპანია GPA ჰოლდინგი ლიდერობს. კომპანიამ 64 მილიონი ლარის სადაზღვეო პრემია მოიზიდა 14 მილიონით მეტი გასული წლის ამავე პერიოდთან შედარებით. მეორე ადგილზეა სადაზღვეო კომპანია ალდაგი 59 მილიონით, წინა წელთან შედარებით მოზიდული პრემიის მოსულობა წელს მათ 7 მილიონით გაეზარდათ. შაშან ალდაგმა მეორე კვარტალში 2 მილიონი ლარი მიიზიდა. მათ მოჰყვებათ იმედიელი, რომელმაც მიმდინარე წლის მეორე კვარტალში წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით კლება დააფიქსირა. წელს სადაზღვეო კომპანიის მიერ მოზიდული პრემიის მოცულობამ 30 მილიონი შეადგინა. გასულ წელს ეს მაჩვენებელი 53 მილიონი ლარი იყო. მცირედი კლება აქვს PSP-საც. წელს კომპანია მეორე კვარტალში 27.28 მილიონი ლარის მოზიდვა შეძლო. გასულ წელს კი ეს მაჩვენებელი 27.91 მილიონი ლარი გახდათ. ხუთეულ სადაზღვეო კომპანია არ დაასრულებს. კომპანიის მეორე კვარტალში მოზიდულმა პრემიამ 19 მილიონ ლარს ოდნავ გადააჭარბა, რაც შარშანდელ აღემატება. 2016-ში კომპანიამ დაახლოებით 16 მილიონამდე ლარის მოზიდვა მოახერხა. სადაზღვეო ბაზრის ზრდა სხვათა შორის მომდევნო თვეებში მოულოდნელი არავისთვის უნდა იყოს, მათ შორის იმ ცვლილებების გათვალისწინებით, რომელიც საკანონმდებლო ვალდებულებებით განისაზღვრება დაზღვევის პაკეტის მრავალფეროვნება და მოცულობის ზრდა ბუნებრივი პროცესი უნდა გახდეს. 2017 წლის მეორე კვარტალის ბოლო მონაცემებით კი რეგისტრირებულია სულ 16 სადაზღვეო კომპანია. აქედან 15 ფლობს სიცოცხლის და არასიცოცხლის დაზღვევის ლიცენზიებს, ხოლო ერთი მათგანი მხოლოდ არასიცოცხლის დაზღვევის ლიცენზიას.
ჩვენს პარტნიორებს უნდა გადავხედოთ ასევე ზაფხულის განმავლობაში თითქმის არც ერთ მათგანს დაუსვენია. ნავთობკომპანია Pirveli გამორჩეული მასშტაბის სოციალურ პროექტს უკვე მეორე წელია განაგრძობს და გამომდინარე იქიდან რომ სკოლის დაწყება დაუწყო ნაბიჯი არის ბევრი ადამიანის ცხოვრებისათვის, რეგომ სოციალური აქციის სახით მნიშვნელოვანი სიახლე შემოიტანა მომსახურებაში. მომხმარებელი, რომელიც 35 ლიტრ საწვავს შეიძენს, საჩუქრად სასკოლო ჩანთას მიიღებს. აქცია პრემიუმ დიზელი FS-ის, ევრორეგულარისა და ევროდიზელის შეძენის შემთხვევაში უკვე ხვალიდან ამოქმედება და როგორც კომპანიაში განმარტავენ, აქციის საერთო ღირებულება მათთვის დაახლოებით 30,000 ლარს აღწევს. როგორც მომხმარებლები, რომლებიც შეიძენენ გარკვეულ პროდუქტებს, ასე ვთქვათ, ამ პროდუქტის სანაცვლოდ მათ გადაეცემათ საჩუქრად სასკოლო ჩანთები. უფრო დეტალური ინფორმაცია ამის შესახებ იქნება ის, რომ 5 სექტემბერს დაიწყება ეს აქცია ფრეგოს თითოეულ ავტოგასამართ სადგურზე და ჩვენს მომხმარებლებს შეიძლება ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე, Facebook გვერდზე უფრო დეტალურად იხილონ თუ რომელ პროდუქტებზე და რამდენი ლიტრის სანაცვლოდ იქნება საჩუქრად ეს ჩანთები. მე მინდა კიდევ ერთხელ წარმატებული წელი უსურვო თითოეულ ბავშვს და თითოეულ მოსწავლეს. გასული კვირის მიწურულს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ ბათუმში გამოცხადებული რადიომაუწყებლობის ლიცენზიის მოსაპოვებელი კონკურსი ჩაშლილად გამოაცხადა. სხვათა შორის ამ კონკურსში მონაწილეობას 2 კომპანია იღებდა, რომელთაგანაც კომისიის თავმჯდომარის კახაბექავის განცხადებით ამ კონკურსის სახით ჩატარება შესაძლოა იყო და ამ 2 მხარის სამაუწყებლო კომპანიამ ჰერეთის დირექტორმა გააკეთა მოგვიანებით განცხადება და განმარტა, რომ არაობიექტური გადაწყვეტილება იქნა კომისიის თავმჯდომარის მხრიდან ამ საკითხზე მიღებული. რამე სამხარაძე ამბობს, რომ ამ ეტაპზე გადის კონსულტაციებს იურისტებთან, რის შემდეგაც აუცილებლად გაასაჩივრებს გადაწყვეტილებას, რომლის თანახმადაც კონკურსში მონაწილე არც ერთ კომპანიას შესაძლებლობა არ მიეცა სიხშირის მიღების და შესაბამისად ეს კონკურსი ჩაშლილად გამოცხადდა. კომისიამ თავად უგულებელყო ეს კვლევა, რომელიც ჩაატარა, თავად უგულებელყო ეს კონკურსი, რომელიც გამოაცხადა, განაცხადა, რომ ხარვეზით წავიდა ეს კონკურსიო, გადაგვახდევინა მონაწილეებს თანხები, ბიუჯეტში გადავრიცხეთ თანხა, რომელიც არ დაგვიბრუნდება. ჩვენ მოვითხოვთ აღნიშნული გადაწყვეტილების გაუქმებას და სამართლიან რეჟიმში კომისიის მიერ აღიარებას იმ სამაუწყებლო ლიცენზიის, რომელიც ჰქონდა სამაუწყებლო კომპანია ჰერის წარდგენილი რადიო ბათუმის სახით. ზაფხულის საშვებულებო სეზონი ნესკრა ჰიდროს მშენებლობისათვის დასვენებას მსვლელს არ ითვალისწინებდა, მაშინ როცა ჩვენი გუნდის ნაწილმა და შესაძლოა ჩვენი მაყურებლების უმეტესობამ თავს შესვენების უფლება მისცა, ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის პროექტის პოტენციური ზემოქმედების ქვეშ მყოფი თემის წევრებთან კონსულტაციები ჭუბერსა და ნესკრაში იმართებოდა. აგვისტოს ბოლოს გამართულ საჯარო განხილვებზე პროექტის თითოეული ტექნიკური ჯგუფის ექსპერტები იმყოფებოდნენ, პრეზენტაცია, კითხვები, პასუხები და დეტალური ინფორმაცია იმ პროექტის შესახებ, რომელიც თითოეული ჩვენგანის მომავალ შეცვლის, არა მხოლოდ სხვათა შორის ადგილობრივი მოსახლეობის, ესეც რა თქმა უნდა, მაშინ როცა ასეთი მასშტაბის პროექტზე გვაქვს საუბარი, ალბათ ყველაფერი გასათვალისწინებელია. ინტერესი საკმაოდ მაღალი იყო და შესაბამისი რეაქციებიც ამ ყველაფერს ბიზნეს მედია საქართველოს გუნდიც ვერ გამოაკლდებოდა. ჭუბერსა და ნესკრაში გამართული 3 დღიანი შეხვედრების ნარატივით გაგრძელდება საქმიანი დილა. 2021 წლისათვის სვანეთში მდინარეების ნესკრასა და ნაკრას ხეობებში საქართველოში კიდევ ერთი ჰესი ამუშავდება. სამხრეთკორეული კომპანიის სტანდარტი დაპროექტების, მშენებლობის და ექსპლუატაციაში შესვლის გეგმაში უსაფრთხოების მაღალ დონეს გარანტირებულად რომ ითვალისწინებს დაინტერესებული მხარეებისათვის არ ახალია. იმის კიდევ ერთხელ განსამარტად, რომ პროექტის უსაფრთხოების მაქსიმალურ დაცვასთან ერთად 280 მეგავატის სიმძლავრის ჰესის ამოქმედება რაიონში ეკონომიკური განვითარების წინაპირობა იქნება. ადგილობრივებთან შეხვედრა ჭუბერში და ნაკრაში გაიმართა. 3 დღის განმავლობაში დილის 9-დან საღამოს 7 საათამდე გაფართოებული ფორმატით გამართული საჯარო განხილვები ორივე ხეობის მოსახლეობისაგან განსაკუთრებული ყურადღების ქვეშ მოექცა. საგანგებო იყო სამზადისი პრეზენტატორების მხრიდანაც. გარდა კლასიკური საჯარო განხილვებისა, კომპანიის ხელმძღვანელობის, მშენებელი კომპანიის სალენი იმპრეჯილოს და ტექნიკური კონსულტანტი კომპანიის შტუკის თანამშრომლების შეხვედრა აუდიტორიასთან კითხვა-პასუხის რეჟიმში წარიმართა. წინასწარ მომზადებულ ვიდეო პრეზენტაციასთან ერთად შედგა თემატური განხილვები, რომელიც ადგილობრივების ინტერესების გათვალისწინებით წინასწარ შეერჩა.
community member in this area because we თვლით რომ ამ თემის რიგითი წევრები ვართ, რადგანაც აქ 5 წლის განმავლობაში უნდა ვიცხოვროთ მშენებლობის დროს და შემდგომ 36 წელიწადი ჰესის ექსპლუატაციის შესვლიდან. როგორც ამ საზოგადოების წევრებს ჩვენი მთავარი ამოცანა ამ საჯარო განხილვების ჩატარებისას აქტიური ხალხის მოსაზრებები მოვისმინოთ იმის შესახებ, თუ როგორ ხედავენ ეკონომიკურ განვითარებას, როგორ შეიძლება მათი საცხოვრებელი პირობების გაუმჯობესება. ორი დღე ჭუბერში და ერთი დღის განმავლობაში ნაკრაში გამართული შეხვედრებისას ადგილობრივი თემის წევრების მხრიდან ინტერესი მაღალი იყო. ძალიან ბევრი შეხვედრა ჩატარდა. ეხლა მთელი სოფელი იყო თითქმის გამოსული უმეტესობა. ყველა მოისმინა, ვისაც რა გულის ტკივილი ქონდა, რა პრობლემა ქონდა, რა მოთხოვნა ქონდა, ყველამ ალბათ შეძლო ეს დაეფიქსირებინა. როგორც ნესკრა ჰიდროს წარმომადგენლები ამბობენ, აგვისტოში გამართული საჯარო განხილვები ადგილობრივებთან არც პირველია და არც საბოლოო. მათი დასაქმება, კაშხლის უსაფრთხოება მიწების შესყიდვა და საარსებო საშუალებების აღდგენის გეგმა, გარემოსდაცვითი საკითხები და თემის განვითარების პროგრამა. თემატური მრავალფეროვნების მიუხედავად შეხვედრის შემდეგ პასუხებით კმაყოფილება ბევრისგან გამოითქვა. როგორც საქართველოსთვის, ასევე სოფლისთვის, ჩვენი სოფლისთვის და ასევე მთელი ჩვენი რაიონის ირგვლივ ვილაპარაკოთ დიდი პერსპექტივით დაწყებული ხვაინდელი დღისთვის ძლიერი და კარგი ცვლილები არის. მაშინ როცა საქართველოს ენერგოდამოუკიდებლობის პრობლემა ჯერ ისევ გადაუჭრელი აქვს 125 მეტრის სიმაღლის და 870 მეტრის სიგრძის კაშხლის მოწყობა ქვეყანას სტრატეგიულად სჭირდება. თუმცა ნესკრა ჰიდროს წარმომადგენლები და ადგილობრივები არც პროექტის თამდევ პროცესებს ივიწყებენ. რადგანაც ეს მილიარდიანი პროექტია, ვფიქრობ, რომ სოფელს უნდა მოხედონ სერიოზულად, ისე რომ მართლა რაღაცაში დაეტყოს ეს სოფელს. ადგილობრივები ამბობენ, რომ საგზაო ინფრასტრუქტურის მოწყობის სამუშაოები, რომელშიც ნესკრა ჰიდრო ჩაერთო, მათთვის მნიშვნელოვანი შესაძლებლობის, ტურიზმი და შემოსავლის მიღების ერთ-ერთი წინაპირობა იქნება. ნესკრა ჰესი გავლენას მესტიის მუნიციპალიტეტის სოფლებთან ერთად მთელი ქვეყნის ეკონომიკაზე იქონიებს. დეტალები ადგილზეც და ქვეყნის მასშტაბითაც კიდევ ბევრჯერ გახდება განხილვის საგანი. ამის გარანტად მხოლოდ ნესკრა ჰიდროს სტრატეგია კმარა. წარმატებული პროექტის პარალელურად უწყვეტი კომუნიკაცია მოსახლეობასთან. სვანეთიდან დედაქალაქში უბრუნდებით, მერის გათვლით პეკინის გამზირზე სარეაბილიტაციო სამუშაოები 11 სექტემბერს უნდა დასრულდეს. თუმცა კომპანია, რომელიც ტროტუარებს სეზონში შესასრულებს და ველობილიკებს მოწყობს, ჯერ შერჩეული არ არის. მერის გამოცხადებული ტენდერის მიხედვით კომპანიას უფლება აქვს სამუშაოები ხელშეკრულების დადებიდან 30 კალენდარულ დღეზე გააგრძელოს, ხოლო სამუშაოები უნდა დაიწყოს ხელშეკრულების დადებიდან არაუგვიანეს 5 დღისა. ეს ყველაფერი სულ მინიმუმ იმას ნიშნავს, რომ სამუშაოები პეკინის გამზირზე სექტემბრის ბოლომდე გაგრძელდება. აი, რაც შეეხება დანარჩენ დეტალებს, ამასთან დაკავშირებით ჩვენს ეთერში კითხვებს უკვე თბილისის კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურის უფროსი, ხელმძღვანელი გივი კუბლაშვილი უპასუხებს დილამშვიდობის. დილამშვიდობის. ანუ ვადებთან დაკავშირებით, რომ რითაც დავიწყეთ საუბარი, რომ მაგაზე დავკონკრეტდეთ და საბოლოოდ თქვათ. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ის ინფორმაცია, რაც თქვენ გააჟღერეთ, რომ თვის ბოლოს დასრულდება, ესე არ არის, დაახლოებით 15 რიცხვისთვის სრულად იქნება დასრულებული. ეს არის მინიმალური ვადები, რაც ხელშეკრულების პირობაში დევს. ეს ინფორმაცია თქვენს მერის ვებგვერდზე იყო განთავსებული? არა, ვებგვერდზე არ იყო განთავსებული, ეს არის შესყიდვების ვებგვერდზე განთავსებული. ნიშნავს 5 დღე, ნიშნავს, რომ არაუგვიანეს 5 დღის განმავლობაში უნდა დაიწყოს, თორე კომპანია იწყებს სამუშაოებს წერილობითი დავალებიდან, თუ როგორ მივცემთ ჩვენ და რა პირობებით. ესეც პირობითი არის 30 კალენდარული დღე, ეს ჩვენზე არის დამოკიდებული, თუ რამდენ დღეს მივცემთ ამ სამუშაოებისთვის ვადას და მე კიდევ ერთხელ მინდა აღვნიშნო, რომ და მოსახლეობასაც მინდა ვაცნობო, რომ ხვალ დილიდან უკვე დაიწყება სრულად ზედაფენის მოწყობა პეკინის გამზირზე, მოხდება აღნიშნული ტერიტორიის უკვე დაკეტვა და არა შეზღუდვა. ეს შეეხება დილის 8-დან საღამოს 10 საათამდე ფულაჩაურის ქუჩიდან ცინცაძის ქუჩის მიმართულებით სრულად იქნება დაკეტილი და მოსახლეობას ამისათვის ბოდიშუხთით მინდა გავარცხილო, რომ ეზოებიდან გამოსასვლელებიც კი იქნება
დაკეტილი, რადგან მოხდეს სრული პროცესის დაცვა, ტექნოლოგიის დაცვა, ხოლო საღამოს, როდესაც უკვე შემცირდება მოძრაობა, ჩვენ ღიას ვტოვებთ დღის განმავლობაში ცინცაძის ქუჩაზე მიმოსვლას, ხოლო საღამოს 10 საათიდან, 10-11 საათიდან უკვე მეორე დღის დილამდე დაკეტილი იქნება ცინცაძიდან მიროდაძის ქუჩის მიმართულებით სრულად, აქაც ეზოების ჩათვლით. ეს უკვე 6 რიცხვისთვის სრულად იქნება დასრულებული სავალი ნაწილი, ხოლო სამუშაოები ნაწილობრივ პირველი ხელშეკრულებით არის გათვალისწინებული და მიმდინარეობს მომზადება ტროტუარების. კომპანია, გამარჯვებული კომპანია არის ცნობილი, რომელიც ამის შემდგომ ეს არის Flexi ჯგუფი. და ეს კომპანია გააგრძელებს უკვე სამუშაოებს და დაახლოებით 15 რიცხვისთვის უკვე სრულად იქნება დასრულებული ტროტუარები. რაც შეეხება იმ კეთილმოწყობის იმ ნაწილს, რომელთან დაკავშირებით წინასწარ იყო დაანონსებული, რომ ველობილიკი დაემატება და იქნებოდა უფრო მეტი კუნძულები ფეხით მოსიარულეთათვის, შეიცვლებოდა რაღაც ნაწილი, მათ შორის ანუ მოწყობის და გაუქმდებოდა პარკინგი. აი ამ ნაწილიდან რომელი რჩება ძალაში და რას უნდა ველოდოთ უკვე ამ კომპანიის სამუშაოების შედეგად. მე მინდა აღვნიშნო, რომ პეკინის ქუჩაზე მოეწყობა ბასლაინიც, ასევე იქნება ორმხრივი ველობილიკი. მაგრამ სამხრეთ იქნება მოძრაობა ეს ამ დროისათვის უკვე ამ დროისათვის ჯერ არ არის გადაწყვეტილი, ალბათ კვირის ბოლომდე უკვე საბოლოოდ იქნება გადაწყვეტილი, რაც შეეხება პარკირებების გაუქმებას, პარკირებები არ უქმდება. ჩვენ მიცკევიჩის ქუჩის კვეთაზე უკვე ვაკეთებთ და ვაწყობთ პარკირებას დაახლოებით 60-70 მანქანაზე, ასევე არის პროექტი მიწისქვეშა პარკირების. მოდი თუ შეიძლება ჩაგეჭებთ, მიცკევიჩზე ეს რამე განსხვავებული საპარკინგო ადგილი იქნება გამოყოფილი თუ როცა საუბარი იყო მათ შორის რკინის კონსტრუქციაზე თუ ჩვეულებრივი საპარკინგო ადგილი იქნება, მიწის ზედა საპარკინგო ადგილი, ხოლო არის შემოსული პროექტი, რომელზეც ალბათ გამოცხადდება უკვე ქონების მათთვის აგენტო გამოაცხადებს ამასთან დაკავშირებით კონკურსს, არის შემოთავაზება მიცკევიჩის ქუჩაზე მოხდეს უბრალოდ კვეთაზე, პეკინის და მიცკევიჩის ქუჩის კვეთაზე მოეწყოს მიწის ქვედა ორსართულიანი პარკინგი, რომელიც დაახლოებით 200 მანქანაზე იქნება გათვლილი. ასევე მარჯვენა მხარეს სრულად იქნება შენარჩუნებული პარკირება. და აქედან გამომდინარე ის, რომ პეკინზე პარკირება უქმდება, მგონი ცთარი მოსაზრება არის. პირიქით უფრო ემატება პარკირებები. ინფორმაცია, რომელიც არ დასწორდება, მოსაზრება არ ყოფილა ეს მათ შორის. ასევე სამხრივი იქნება თუ არა პეკინი, ეს არის გადაწყვეტილი მერიაში, ეს ამაზე. ეს ამაზე მიმდინარეობს კვლევა, ტრანსპორტის საქალაქო სამსახური. ეს 15-მდე დასრულდება, 15 სექტემბრამდე ეს კვლევა კი, კვლევა კვირის ბოლომდე უკვე დასრულებული იქნება და კვირის ბოლოს უკვე მონაწილეობს ამ კვლევაში, ანუ ვისთან ეკოპოლიტიკა და ტრანსპორტის საქალაქო სამსახური და ასევე არასამთავრობოებთან და მოსახლეობასთან არის კონსულტაცია. და თუ შეიძლება დავაზუსტებ, ანუ რამდენად გაქვთ თქვენ ინფორმაცია, არის აი ამ კვლევაში მხოლოდ პეკინის გამზირის გამტარუნარიანობის ზრდა იქნება განხილული თუ მათ შორის მიმდებარე ქუჩები, აი ჩვენ მეზობლად ჟვანიეთ მოედანი და ასე შემდეგ. ყველა სრულად იქნება მთლიანად ესე რომ ვთქვათ სამკუთხედი, შარტავას ქუჩა, გაგანინის მოედანი, კანდელაკის ქუჩა, ასევე ვაჟას ფესიკის ყაზბეგის ქუჩები, მიცკევიჩის და ბახტრიანის ქუჩები სრულად იქნება შესული ამაში. Შეგიძლიათ ძირითადი არგუმენტი გაგვაცნოთ იმ ადამიანების, იმ ჯგუფის, ვისთანაც კონსულტაცია მიმდინარეობს, ალბათ ორი აზრია დარჩეს სამხრევა თუ იყოს ორმხრივი, ვინც სამხრევებას უჭერს მხარს, იმიტომ რომ ბევრი ურბანისტის წარმოდგენით შუა ქალაქში მაგისტრალი არ შეიძლება უბრალოდ, ანუ ასე ვთქვათ, textbook არაა, რომ ეს არ შეიძლება ასე იყოს. მოდით პირველად მინდა აღნიშნო, რომ ეს ყველაფერი დაგვანახა და ამისკენ გადაწყვეტილებისკენ გვიბიძგა იმ გარემოებებმა, რომ ჩვენ მუშაობის პროცესში გქონდა სამხრივი მოძრაობა ორივე მიმართულებით ჩართავს და შედარება მთელ წელთან ალბათ შეუძლებელია. მთელ წელთან ვერ შევადარებთ, მაგრამ საკმაოდ აქტიურ პერიოდში დავიწყეთ 16 ივნისს ეს ჯერ კიდევ
აქტიური პერიოდი არის, ამანაც გვაფიქრებინა და ასევე ხალხის მოსაზრებაც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის. აქედან გამომდინარე ჩატარდა სრული არა მარტო თბილისის მერია იყო ამაში ჩართული და არის ჩართული, არამედ თვით საპატრულო პოლიციაც, რომელმაც ალბათ ყველაზე მეტად იცის თუ სად რა არის საჭირო. ურბანისტიკის პრინციპებიდან თუ ამოვდივართ, გასაგებია რომ მოსახლე შეიძლება ალ პუნქტიდან ბ პუნქტში ასე უფრო სწრაფად მივიდეს. მაშინ ძალიან ბევრ ქვეყანაში არის თუ გინდა გერმანიაში ან სხვა ევროპულ შუა ქალაქში მაგისტრალი ეს მაგისტრას რას ვეძახით ესეც დასაკონკრეტებელია ეს არის მაგისტრალი ეს არის უფრო ხშირი მაგისტრალის მნიშვნელობა აბსოლუტურად სხვა რაღაცა არის აქედან გამომდინარე ეს არის უფრო გახშირებული მოძრაობის და ძალიან დატვირთული გზის მონაკვეთი, ესე შემიძლია აღვნიშნო. ასევე ის საფრთხეები, რაც არის, რომ უფრო აჩქარდება მოძრაობა და შემდგომ შეიძლება სხვა მიმართულებით მოხდეს ამის ესე რომ ვთქვათ, შეფერხება. ამ ყველაფერს დაიცავს ის, რომ ქუჩაზე რჩება შუქნიშნები, რომლებიც შეანელებს მოძრაობას, ხოლო რაც შეეხება ტრანსპორტით, საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილებას, აი აქ არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რომ იქნება ორმხრივი, თუ კი ეს გადაწყდება ესე, რადგან იქნება ბასლაინი მოწყობილი, ბასლაინზე იმოძრავებს როგორც ავტობუსები, ასევე სამარშრუტო ტაქსები და ეს კიდევ უფრო შეუწყობს და რაც მნიშვნელოვანი არის საქართველოსთვის და თბილისის მოსახლეობისათვის, ეს არის უფრო ხშირი მომხმარება საზოგადოებრივი ტრანსპორტის და საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა იმოძრაოს უსაფრთხოდ და მინიმალურ დროებში გადაადგილება. მტკივნეული საკითხი რახან გზაზე, მაგრამ ამასაც დავაზუსტებ. გადასასვლელები, ანუ შუქნიშნები, მიწის ზედა გადასასვლელები, მიწის ქვეშა გადასასვლელების გაუქმება, რომელიც ასევე მიუღებელია თანამედროვე ურბანისტიკაში და მიწის ზედა უბრალოდ არაპრაქტიკული. ანუ თავარი კითხვა ალბათ ხვდებით რა შემდგომარეობს, დარჩება თუ არა ეს პეკინის მონაკვეთი, ეს თქვათ მანქანებზე მორგებულ ვთქვათ ქუჩად და არა ეს ფეხმავლებისთვის ამაზე ძალიან კარგი კითხვა იყო დასმული. ყველგან სადაც შუქნიშანი იქნება მოწყობილი და მინდა გითხრათ რომ ძალიან მოკლე მანძილებში იქნება შუქნიშნები, აბსოლუტურად ყველა მხრივ გადასასვლელები, საფეხმავლო გადასასვლელები იქნება გათვალისწინებული, ასევე შეშმო პირებისათვის მოეწყობა პანდუსები და ეს თავისთავად არ მოახდენს ფეხით მოსიარულეთა დისკომფორტს, ესე რომ ვთქვათ. არჩენ ქალაქზე მარტო პეკინზე რო არ შევჩერდეთ, ანუ მაგალითად რუსთაველის მოედანი. მოდით მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენ პირიქით ძალიან ბევრი მიწისქვეშა გადასასვლელი აღვადგინეთ და კიდევ მუშაობთ ამაზე და გარეუბნებშიც კი ვაღდგენთ მიწისქვეშა გადასასვლელებს. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ 90% მიწისქვეშა გადასასვლელების არის გასხვისებული, რაც ასევე პრობლემას გვიქმნის მის მოვლა პატრონობაში, მაგრამ ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ყველა მიწისქვეშა გადასასვლელი იყოს მოვლილი და მიხედილი, ესე რომ ვთქვათ. ასევე გამოცხადებული გვაქვს ჩვენ რამოდენიმე პროექტი, რომელიც ესე რომ ვთქვათ, დახურულ მიწისქვეშა გადასასვლელების აღდგენას ემსახურება და ისევ პირველადი ფუნქციით? პირველადი ფუნქციით. ხალხი რო გადავიდეს. ანუ ურბანისტები ამბობენ, რომ ეს არის საბჭოთა გადმონაშთი თანამედროვე ქალაქისთვის ეს მიუღებელია და გადასასვლელი უნდა იყოს აბსოლუტურად მიწისზედა. ეს არ განიხილება მიწისქვეშა გადასასვლელების გაუქმება ჯერ კიდევ. რას ნიშნავს უნდა იყოს მიწისქვეშა გაუქმებული მიწისქვეშა გადასასვლელები და მხოლოდ მიწისზედა იყოს. ნუ აი ეს ფეხმავლების მიწის ქვეშ ჩასვლა და ეს თანამედროვე ქალაქში აღარ არსებობს. ეს ჩემი აზრი არ არის, ეს არის დარგობრივი სპეციალისტების, რომელთა არგუმენტებს პრინციპში შეგვიძლია ვინაიდან წარმოქმნილი არ არის. ის რაც გაკეთებულია იმის გაუქმება
არამართებულად არ აქვს ამას მნიშვნელობა საბჭოთა დროს იყო თუ როდის არის გაკეთებული არაპრაქტიკული მოდით მაშინ ესე ვთქვათ როდესაც მოსახლეობა ითხოვს არა თუ დაბინძურებული არის და არ არის მოქმედი ეს თავისთავად დისკომფორტი არის და ამის ზუსტად ამას აღნიშნავ მე რომ ჩვენ ვახდენთ აღდგენას გმირთამოედნის მიწისქვეშა გადასასვლელი ეს არის ყველაზე კარგი გადასასვლელი ალბათ თბილისის ტერიტორიაზე ჩვენ რამოდენიმეჯერ მოვახდინეთ ამ მიწისქვეშა გადასასვლელის რეაბილიტაცია მაგრამ სამწუხაროდ რამდენჯერმე მოახდინეთ რეაბილიტაცია ყველაზე კარგი მაგრამ მაინც ვერავინ სარგებლობს ყველა სარგებლობს ძალიან ბევრი ადამიანი სარგებლობს მაგრამ სამწუხაროდ არიან თბილისში ისეთი მოქალაქეები და მაცხოვრებლები რომლებიც აზიანებენ და ძალიან დიდ დაზიანებებს ახდენენ ამას ეს იქნებიან ეს კონცეფცია გაუმართავი არ არის ეს ელემენტარულად ხალხის მენტალიტეტზე საუბრობს და ხალხზე ეხლა დაზიანება ვის უნდა დავაბრალოთ თუ არა რომ მიდის ადამიანი და ელემენტარულად ესეთი ადგილები რომ სტაბილურად დანაშაულების დანაგვიანების და ასე შემდეგ კერად რჩება და აქვე რომ დარგობრივი პროფესიონალები რა უნდა გავაკეთოთ ეს არ არის პრაქტიკული მიწისზედა გადასასვლელები ჩვეულებრივი გადასასვლელები და უსწავლოზე აღარ იმოძრაონ მიწისზედა გადასასვლელები მე გეთანხმებით რომ ძალიან ბევრ ადგილზე უნდა მოიწყოს და მოწყობილი არის და ეწყობა ყველგან აბსოლუტურად სადაც კი ჩვენ ქუჩის რეაბილიტაციებს ვახდენთ აქედან გამომდინარე ის რომ მხოლოდ მიწისზედა გადასასვლელები იყოს და დაიხუროს მიწისქვეშა გადასასვლელები როგორიცაა თუ გინდ გმირთამოედნის კონცეფცია რომ განვიხილოთ ეს როგორ გონიათ თქვენ წრეზე წასული მანქანების შეფერხება შეიძლება თუ არა მაშინ რომელი ურბანისტი იტყვის ამას რომ წრეზე მოძრაობა პეკინის დაუბრუნდეთ ეს თემა რომელზეც დაიწყებული რომ საოცრად კიდევ ვისაუბრებთ თუმცა მინდა რომ პეკინის გამზირთან დაკავშირებით მივიღოთ სრულად ინფორმაცია მიხედავთ რომ კიდევ გვექნება განახლება მინდა რამდენიმე თემის კიდე რომ რაც ბატონმა გივიმ გაგვიახლა ინფორმაცია პირველი გახლავთ ის რომ ბლექსი გრუპი დაასრულებს კვლავ სამუშაოებს კეთილმოწყობის სამსახურის ხელმძღვანელის ინფორმაციით ეს სამუშაოები დასრულდება 15 სექტემბერს წერილობით მიმართვის საფუძველზე გამარჯვებული კომპანიის მიმართ რომელიც ბლექსი გრუპია მათ სწორედ ამ ვადებში აქვთ ვალდებულება ანუ 11 დღეში რომ სრულად მოაწესრიგონ პეკინის გამზირი და მიმდებარე ტერიტორიები და კიდევ ერთი დეტალი ბატონ გივირაძეს მინდა დასტური ხვალ მთელი პეკინის გამზირი ჩაიკეტება თუ თქვენ რაც ქუჩები ახსენეთ ზუსტად რომ კიდევ ესე იგი პერიოდულად მოხდება სრულად პეკინის ანუ სჯობს რომ ხვალ თბილისის მაცხოვრებლებმა და დედაქალაქის სტუმრებმა შეიკავონ თავი შედარებით დატვირთვისგან პეკინის გამზირისკენ, რადგან მთელი დღის განმავლობაში პერიოდულად იქნება პეკინის გამზირი სხვადასხვა ქუჩებიდან დაკეტილი. თუმცა ცინცაძის და ბულაჩაურს რაც ეხება, იქნება ღია. ის იქნება ღია. საღამოს 22 საათამდე. ბულაჩაურის ქუჩა სულ იქნება ღია, შეიძლებათ მოძრაობა, ამას უკვე ტრანსპორტის საქალაქო სამსახური გადაწყვეტს თუ რა მიმართულებით და დღეს ისიც გააკეთებს განცხადებას, ხოლო რაც შეეხება ცინცაძის დანარჩენ ქუჩებს, ანუ მიცკევიჩიდან გამოსასვლელი იქნება დაკეტილი, ასევე მიმდებარე ტერიტორიებზე მაცხოვრებლებს მინდა ვთხოვო, რომ სხვა გასასვლელებიც ისარგებლონ და არ ეზოებიდან გამოსასვლელებიც იქნება დაკეტილი. დღეს ღამევე ნუდატობთ მანქანებს ეზოში თუ აუცილებლად ავტომობილი პირად გადაადგილება. და ასე ამის შემდგომ იქნება უკვე, როდესაც უკვე ნაკადები აღარ იქნება იმდენი რაც დღის განმავლობაში, უკვე მოხდება ალბათ ფიქრობთ 22 საათიდან, არა უგვიანეს 23 საათიდან დილის 6-7 საათამდე უკვე იქნება საბურთალოს ქუჩიდან მიროტაძის კვეთამდე, სადაც უკვე სრულდება ჩვენი სარეაბილიტაციო სამუშაოები. მინდა აღნიშნო, რომ სრულად იქნება დასრულებული საგზაო საფარის მოწყობა, ესე იგი 6 რიცხვის ჩათვლით, ხოლო გაგრძელდება სამუშაოები ისეთი, როგორც არის ტროტუარების მოწყობა, ველობილიკების მოწყობა, შეშრომპირებისთვის გადასასვლელები, რაც ნამდვილად ახსენა უნდა ძალიან მისასალმებელია და უფრო მეტი უნდა გაკეთდეს. მე არ ვუარყოფ, რომ მიწისზედა გადასასვლელები აუცილებლად მეტი უნდა იყოს და ამის კულტურას უნდა მივეჩვიოთ ჩვენ და თუკი სხვაგან ვემორჩილებით ამ კულტურას საქართველოშიც არის ეს მისაღები კი არა აუცილებელი სავალდებულო დიახ და
ჩვენ გათვალისწინებული გვაქვს, რომ ეს მიწისქვეშა გადასასვლელები ძალიან მიწის ზედა გადასასვლელები ძალიან ბევრი იქნება, ყოველ შუქნიშანთან იქნება მოწყობილი. ამასობაში თქვენი კოლეგები გულისხმობ შესყიდვების სააგენტოსაც თუ დახვეწავენ wording-ს აიმისოთ, რომ საქმიანი მედიის წარმომადგენლები ნაკლებად დავიბნეთ ვადებთან დაკავშირებით უკეთესი იქნება. კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ დააზუსტა ბატონმა გივი კუბლაშვილმა ინფორმაცია და 15 სექტემბრისთვის გამარჯვებული კომპანია Black Sea Group ცხადია კოორდინაციაში თბილისის საქალაქო სხვადასხვა საქალაქო სამსახურებთან უზრუნველყოფს პეკინის გამზირის და მიმდებარე ტერიტორიის სრულად კეთილმოწყობას. მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ კეთილმოწყობის საქალაქო სამსახურთან და თბილისის მერიის სხვა სამსახურებთან აქტიურ პირდაპირ კავშირზე ვიქნებით და იმედია გვექნება საშუალება პერიოდულად მოგაწოდოთ ინფორმაციები. ცხადია ამ დღეებში დავინტერესდებით როგორ დაასრულა სამუშაოები ან როგორ დაასრულა სამუშაოები ჯორჯიან ვოთერ ენდ პაუერმა GVP-ის სტუმრობას ველით ასევე ამ კვირაში საქმიანი დილაში. მადლობა გივი კუბლაშვილს სტუმრობისთვის, წარმატებული დღე, წარმატებები თბილის. ჩვენ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, რაც უკვე ელენე ჩომახიძის რუბრიკით, რეკლამა არის საქმიანი თბილის პირდაპირ ეთერში, არ გადართოთ, თავდაპირველზე რეკლამა ძალიან საინტერესოა. მადლობა. რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში. სიახლეები ბევრი დაანონსა და კონკრეტულ პროექტებზე დარწმუნებული ვარ, რომ კიდევ უფრო მეტ სულ მალე შეიტყობთ. შედარებით მოგრძალებული ვიქნები ამ ნაწილში და გიორგის ვერაფრით შევეცილებით და დღის წესრიგის სრულებაზე მოკლედ გეტყვით. მოკლედ, პარასკევის ნაცვლად ელენე ჩომახიძე ამ სატელევიზიო სეზონზე სტუმრებთან ერთად დილა საქმიანად ორშაბათიდან დაიწყებს. დღესაც ის პირდაპირ ეთერში გვერდება. ელენე, დილა მშვიდობის, მოგესალმები შენ და მივესალმები სტუმრებს. ანა, დილა მშვიდობის, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. მეც ძალიან მიხარია, რომ სამართლის რუბრიკით დავუბრუნდი საქმიანი დილის ეთერს. საკმაოდ საინტერესო და სასიამოვნო შეგულების შემდეგ ახლა კი პირდაპირ ჩემი რუბრიკის თემაზე გადავალ. სტრასბურგის მოსამართლეობის კანდიდატების შესარჩევმა კომისიამ უკვე მესამედ მთავრობისთვის წარსადგენი კანდიდატურები შეარჩია. საქართველოს სტრასბურგში წარსადგენი მოსამართლეების შერჩევა მოგეხსენებათ, კვლავ იმიტომ მოუწია, რომ ორჯერ ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლომ საქართველოს მთავრობას წარსადგენი კანდიდატები დაუწუნა. ამჯერად საკონსტიტუციო სასამართლოს მოქმედი მოსამართლე ლალი ფაფიაშვილი და სააპელაციო სასამართლოს
მოსამართლე ოთარ სიჭინავა წარსდგებიან ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს წინაშე ლადო ჭანტურიასთან ერთად. მესამე და იმედია, რომ უკანასკნელ ჯერზე დაწუნებული ქართველი მოსამართლეებისა თუ იურისტების სია ვრცელია, ისევე როგორც იმ მიზეზების ჩამონათვალი, რა მიზეზითაც შესარჩევი კომისიის წევრთა დიდი ნაწილის აზრით ევროპული სასამართლოსთვის საქართველოს მთავრობის მიერ წარდგენილი კანდიდატების კომპეტენცია არადამაკმაყოფილებელია. კანდიდატთა შესარჩევ კომისიას მესამე ჯერზე ბოიკოტი გამოუცხადა კოალიციამ დამოუკიდებელი და გამჭვირვალე მართლმსაჯულებისთვის. მათი განცხადებით, კომისიაში ხელისუფლების მხრიდან ჩართული წევრების შეფასებები ეფუძნებოდა არა განსაზღვრულ კრიტერიუმებს, არამედ მიზნად ისახავდა წინასწარ განსაზღვრული კანდიდატების უპირობო მხარდაჭერას. სწორედ არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები უნდა შემოგვიერთდნენ ახლა საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს პროგრამის მენეჯერი გია გვილავა და IDFI-ის კანონის უზენაესობის მიმართულების ხელმძღვანელი გიორგი ბერაია არიან დღეს ჩვენთან ერთად. პირდაპირ ეთერში ძალიან დიდი მადლობა ბატონებო იმისთვის, რომ მოხვედით და მონაწილეობას იღებთ ამ რუბრიკაში. მოდით ბატონ გია, თქვენი დავიწყოთ. საინტერესოა ის მიზეზები თქვენი აზრით და თქვენი არასამთავრობო ორგანიზაციის აზრით, თუ რატომ ვერ მოხერხდა მესამედ რეალურად შერჩევა კანდიდატების და თქვენი კოალიცია მოუწოდებდა მთავრობას და კომისიას, ასევე შესარჩევ კომისიას, რომ შეეცვალა ესე ვთქვათ კრიტერიუმები და შერჩევის წესი. აი რა კრიტერიუმებზეა საუბარი და რა არის შესაძლებელი რეალურად ამ წესში? თავი პრობლემა რაც გვაქვს ეს არის პროცესის პოლიტიზირება. პროცესი არის პოლიტიზირებული, კომისიაში წინასწარ იციან ვინ უნდა გაიყვანონ, ვის უნდა მიცენ ხმა და როგორც მოგეხსენებათ, სამთავრობო ჯგუფის წარმომადგენლები იქ ჭარბობენ და გადაწყვეტილებას პრინციპში ისინი ჩვენს გარეშეც მარტივად იღებენ. ჩვენს გარდა ადვოკატთა ასოციაციამაც დატოვა ეს კომისია და ეს პროცესი, იმიტომ რომ მათ დაინახეს იგივე, რაც ჩვენ დავინახეთ და მხოლოდ გადაწყვეტილებებში არ არის პრობლემა. თავად პროცესის დროს, მაგალითად, როცა კანდიდატებს ესაუბრებოდნენ, იქ აშკარად ჩანდა პოლიტიზირება, ყველაზე ნაკლებად თავს იკავებდა, როგორც ჩვევია ხოლმე საქართველოს იუსტიციის მინისტრს. მან რამდენი ერთ კანდიდატს პირდაპირ ბრალით დასდო, რომ თქვენ ჩაშალეთ წინა კონკურსიო, ესეთი რამე უთხრა კანდიდატს და მისი დამოკიდებულება და მისი კითხვები საერთოდ არ ემსახურებოდა იმ კრიტერიუმების დადგენას, რაც ჭირდება ადამიანის უფლებათა ევროპის საფუძველს იმისა, რომ ვიფიქროთ, რომ პოლიტიზირებულია თუ აი თქვათ მაყურებლისთვის რომ განმარტოთ უფრო არა მხოლოდ ეს, უბრალოდ ის კითხვები, რომელიც ისმოდა სახელმწიფო ჯგუფის მხრიდან, აშკარად არ იყო გამიზნული იმისთვის, რომ საერთოდ რამე გამოეკვლიათ კანდიდატების შესახებ, ძირითადი იყო ის, რომ აშკარად ეთყობოდა მთელ პროცესს, რომ ყველა იქ იყო შეთანხმებული სახელმწიფო ჯგუფს გულისხმობ, რომ კონკრეტულ კანდიდატებს მიიღოთ მაღალი ქულები და გასულიყვნენ. ეს ჩანდა მთელი პროცესის განმავლობაში და არა მარტო ეხლა. ეხაც გამოჩნდა, წინა შემთხვევაში ჩანდა, როდესაც ჩავარდა ისია და სულ პირველი პროცესი, როდესაც დაიწყო, ჩვენ მაშინ, ჯერ კიდევ მაშინ საუბრობდით პროცესის ხარვეზებზე. პირველ რიგში ეს გამოიხატება იმაში, რომ თუ სახელმწიფო ჯგუფს ექნება უმრავლესობა და ისინი ესე შეთანხმებულად იმოქმედებენ, არანაირი აზრი ჩვენ მონაწილეობას და არავის სხვა მონაწილეობას, დამოუკიდებელი აქტორების მონაწილეობას აზრი აღარ აქვს. პირველ რიგში ყველაზე დიდი პრობლემა გვაქვს ჩვენ კომისიის დაკომპლექტებასთან. იმიტომაც არის ეს პოლიტიზირებული, რომ 100-ია დაკომპლექტებული და რასაც გადაწყვეტს ხელისუფლება, ზუსტად ისე მოქმედებს ის ხალხი, რომელიც ამ კომისიაში არის. ბატონ გიორგი, აი კრიტერიუმები, რომელიც ევროპულ სასამართლოს აქვს წარმოდგენილი, ესე რომ ვთქვათ, რამდენად შეიცვალა, ვთქვათ, მოერგო, ესე რომ ვთქვათ, საქართველოს პრაქტიკას და იმ პრაქტიკას, რომელიც დამკვიდრდა ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ჩვენთან და რას მოიცავს ეს კრიტერიუმები უფრო ჩაგვახედოთ ამ წესებში. კრიტერიუმები არის საკმაოდ ზოგადი, ანუ კანდიდატს მოეთხოვება იყოს მაღალი ავტორიტეტის მქონე, უნდა იცოდეს ერთ-ერთი მაინც საერთაშორისო ენა, ანუ ადამიანის უფლებათა ევროპის სასამართლოში, რომელიც არის ინგლისური ან ფრანგული და ანუ ზუსტად ასეთი ზოგადი კრიტერიუმებია. შესაბამისად, ამ ზოგად კრიტერიუმებსაც ვერ ვაკმაყოფილებდით, თუ აი რაში პრობლემა. ეს ზოგადი კრიტერიუმები თავისთავად ძალიან ასე ვთქვათ, რთული დასაკმაყოფილებელია, თუ მიუდგებით ამას ძალიან მკაცრად და სწორედ ასე მოხდა იგივე შემჩევი კომისიის მიერ ევროსაბჭოში, სადაც ორჯერ უკვე დაწუნებული იქნენ სწორედ ამ კრიტერიუმების საფუძველზე ჩვენს მიერ წარდგენილი კანდიდატები. აქ პრობლემა სწორედ ის არის, რომ არა მარტო პროცედურა იყო, ასე ვთქვათ, დასახვეწი და ხარვეზიანი, არამედ ამ პროცედურის შედეგად შერჩეული პირებიც შემდგომში თავისთავად პრობლემა იყვნენ, მაგალითად წინა შემადგენლობაში გვახსოვს, რომ იყო იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არც უკვე ყოფილი წევრი, მაგრამ მაშინდელი წევრი ევა გოცილიძე, რომლის კონკრეტული გადაწყვეტილებების მიმართ იგივე არასამთავრობო სექტორს ძალიან მწვავე კრიტიკით იყო, ასე ვთქვათ, ცნობილი, იგივე მან
მხარი დაუჭირა ცნობილ გადაწყვეტილებას, რომელიც ყველა მიცით, რომ ლევან მურუსიძე გამხდარიყო მოსამართლე. ამის შემდგომში ხელისუფლების მიერ ისევ შერჩეული იქნა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს კიდევ ერთი წევრი შოთა გეწაძე. ეს აჩვენებდა ხელისუფლების დამოკიდებულებასაც თვითონ სასამართლოში მიმდინარე პროცესებისადმი, იმიტომ რომ იქ გასაუბრებებზე იყვნენ კანდიდატები, რომლებიც სასამართლოში დღესაც გარკვეულად ჯანსაღროს ასრულებენ, იგივე მაგალითად უზენაეს სასამართლოს მოქმედი მოსამართლე ნინო ბაქაკური, თუმცა ხელისუფლების მიერ ის დაბლოკილი იქნა და გაყვანილი იქნა ის გავლენიანი ჯგუფის წევრები სასამართლოში, რომლებზეც ჩვენ ხშირად ვსაუბრობთ, რომ ეს კლანური მმართველობა როგორც არის შექმნილი დღეს სასამართლოში, სწორედ აი ამ შემოქმედი, ამ ჯგუფის შემოქმედი პირები იყვნენ ამ სამეულში მოხვედრილი. ესეც აჩვენებდა გარკვეულად ხელისუფლების დამოკიდებულებას დღევანდელ სასამართლოს მიმართ. თუმცა როგორც ვიცი, მესამე ჯერზე ქალბატონმა ნინომ თავად არ მოისურვა. დიახ, ეს არ მოისურვა, მარტივი ასახსნელი, რატომაც არ მოისურვა და მას ადვოკატ ასოციაციის თავმჯდომარემაც პირდაპირ მოუწოდა, რომ მოიხსნა კანდიდატურა, რადგანაც არანაირი შანსი არ იყო იმისა, რომ ის 7-1-იანი, რომელიც მიიღო წინა კონკურსში, დღეს, ანუ უკვე შეცვლილ კონკურსში რამდენადაც შეიცვლებოდა, ანუ მიიღებდა ისევ ისეთ დაბალქულებს, როგორც მიიღო პირველ კონკურსში. შესაბამისად, უბრალოდ მან როგორც ჩანს აზრი ვერ დაინახა ხელახლა გასულიყო ამ ხელახლა კონკურსში, იმიტომ რომ იგივე დარჩა კომისიის შემადგენლობა. და როგორც გიამ უკვე ისაუბრა, კომისიის შემადგენლობაში მიუხედავად იმისა, რომ ფორმალურად გარკვეულწილად უზრუნველყოფილი იყო არასახელისუფლებო, ასე ვთქვათ, აქტორების მონაწილეობა, იგივე სახალხო დამცველი ადვოკატთა ასოციაცია, ანუ ჩვენი კოალიცია, ფაქტობრივად ხელისუფლების წევრები იყვნენ აბსოლუტურად უმრავლესობაში და მათ წინასწარვე შეეძლოთ განისაზღვრათ თუ რომელი კანდიდატი მოხვდებოდა ამ სიაში. მე ისევ კრიტერიუმებს მინდა დავუბრუნდე მესამე და ბოლოს შეხვედრისას, რაც გვახსოვს კომისიის წევრების მიერ, რომელიც ჩატარდა რამდენიმე ერთი კვირის წინ დაახლოებით. იუსტიციის მინისტრი საუბრობდა იმაზე, რომ კომისია მაქსიმალურად გაითვალისწინა ევროპის საბჭოს რეკომენდაციები, რჩევები და ესე ვთქვათ, მათ მიერ მოწოდებული კრიტერიუმებით იხემძღვანელეს უკვე ამ ბოლო შეხვედრის დროს და ბოლო მარჩევის დროს, აი რა კრიტერიუმებზეა საუბარი, თქვათ, აი რა დაიხვეწა, მე მაინც მინდა რომ რაღაცა განსხვავება ვნახოთ თუ რა შეიცვალა რეალურად და ხელშესახები რა არის ის ცვლილება ბატონო ერთადერთი რაც გააკეთეს სამოსამართლეო გამოცდილებას მიაქციეს მეტი ყურადღება, თორემ სხვა მხრივ ზუსტად იგივე პროცესი ჩატარდა რაც იყო და სხვათა შორის ის რისკი კიდევ არსებობს რომ ეს სიაჩელება ჩავარდეს. აქ ბუნებრივია კრიტერიუმები კანდიდატების მიმართ არის ძალიან ზოგადი, მაგრამ ისინი ძალიან მკაცრ შემოწმებას გადიან შემდეგ და გარდა ამისა ევროსაბჭოს შესაბამისი კომისია უყურებს პროცესსაც, იმიტომ რომ პროცესი უნდა იყოს ობიექტური და კონკურენტუნარიანი და ღირსეული კანდიდატები უნდა იქნեն შერჩეული. ამ პროცესზე ამას ვერ იტყვი. ვერც ერთ პროცესზე ვერ ვიტყვით ამას, რომელიც საქართველოს ჩაატარა სამწუხაროდ. ნუ ვერც მესამეზე, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღირსეული კანდიდატი გავიდა და გავიდნენ რამოდენიმე ვერ გავიდა, უბრალოდ ღირსეული კანდიდატი და გავიდა ისეთი ადამიანები რამოდენიმე, რომელებმაც რაღაცა დროს, რაღაცა ეტაპზე თავის პროფესიული კარიერა გვერდზე გადადეს და ხელისუფლებისთვის სასარგებლო გადაწყვეტილებები მიიღეს არაპროფესიული და ამას აუცილებლად გაიგებენ. თუ უკვე არიციან იმ კომისიაში, რომ ამას უნდა გააფილტროს კიდევ ერთხელ და თუ კიდევ ერთხელ გამეორდება ის, რაც მოხდა, ნუ მე არ ვიცი რა უნდა ქნას საქართველოს ხელისუფლებამ, ნამდვილად არ ვიცი. მე რეპუტაციაზე ცოტა მოგვიანებით მინდა ვისაუბრო, თუმცა მანამდე ანუ რეპუტაციაც ერთ-ერთი ჩვენ რეალურად პროფესიონალი და მაღალკვალიფიციური კადრები გვყავს, ანუ ისინი მონაწილეობას იღებენ და მათი არჩევა არ ხდება თუ საერთოდ მე მაგალითად ვირცი ერთი წევრისგან, რომ მან იგი საერთოდ გაერიდა ამ პროცესებს, იმიტომ რომ წინასწარ იცოდა თუ რა შედეგით დასრულდებოდა ეს ყველაფერი და მე პირადად მისგან მოვისმინე, რომ საერთოდ არ სურდა მონაწილეობის მიღება, იმიტომ რომ ისედაც იცოდა, ანუ ჩვენ არ ვაძლევთ პროფესიონალ კადრებს იმის საშუალებას, რომ საერთოდ მონაწილეობა მიიღონ ამ პროცესებში, თუ უბრალოდ რაღაცნაირად აი ბლოკავენ თუ რასთან გვაქვს საქმე. აზრი ეკარგება, როდესაც პროცესი პოლიტიზირებულია და წინასწარ განსაზღვრული კანდიდატები ხელისუფლებისადმი ლოიალური კანდიდატებს აქვთ უდიდესი უპირატესობა, მაშინ გინდა პროფესიონალური კანდიდატი იყავით, გინდა არაფრის წოდნე მნიშვნელობა არ აქვს პროცესში მონაწილეობას, იყო ამჯერზეც და წინა შემთხვევებში, წინა კონკურსებშიც იყო ძალიან მაღალი რეპუტაციის მქონე კანდიდატები, რომლებმაც უდაბლესი ქულები მიიღეს. მხოლოდ ადვოკატთა ასოციაციამ, სახალხო დამცველმა და ჩვენ, მე მგონი ჩვენმა წარმომადგენლმა დაუწერეთ მაღალი ქულები, იმიტომ რომ ისინი ღირსეული კანდიდატები იყვნენ ნამდვილად. აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, მაგრამ არც ერთ შემთხვევაში კომისიამ ეს არ გაითვალისწინა, ასე რომ რაიმე იმედის ქონა მესამე ჯერზე უკვე ბუნებრივია არ არსებობს არანაირი საფუძველი რომ ივარაუდო რომ იქ ობიექტური პროცესი ჩატარდება, ამის გამოც ვერ მოვარეთ ამ პროცესში მონაწილეობაზე. თუმცა იყვნენ ღირსეული კანდიდატები და ისინი ვერ გავიდნენ. რაღაცნაირად ხომ არ შეიძლებოდა რომ თქვენი მონაწილეობა უფრო ისეთი გამختარიყო ქმედითი ვთქვათ და ხომ არ თვლით რომ თქვენი გარიდებით ვთქვათ პირიქით რაღაცნაირად
ჩამოშორდით ამ პროცესებს და თქვა შეიძლებოდა რომ უკეთესი შედეგებიც გქონოდა. ანუ რაღაცა სხვა ნაბიჯები რომ გადადგმულიყო თქვენ ამდენად თვლით რომ აი გამოსავალი იყო ის რომ საერთოდ არ მიიღეთ მონაწილეობა. ანუ ჩვენაც თქონდა შინით განვიხილეთ კოალიციაში ეს საკითხი და სწორედ იმიტომაც დავტოვეთ ეს კონკურსი რომ ვერ დავინახეთ მინიმალური შანსიც კი იმისი რომ ჩვენი მონაწილეობით ეს კონკურსი გაუმჯობესებულიყო. იმიტომ რომ წინა ორ შედეგში ეს იყო ორ კონკურსში მთლიანად ეს იყო ფორმალური სახის და აი შემდგომში საერთაშორისო ორგანოებისთვის რომ გაეგზავნოთ რომ კონკურსში მონაწილეობდნენ ასევე არასამთავრობო ორგანიზაციები. ანუ პირიქით ჩვენ ვაძველებდით მათ რაღაც დამატებით არგუმენტს თუ რა შეიძლება ითქვას ჩვენი მონაწილეობით რომ თითქოს უფრო ჯანსაღად წარმოეჩინათ შემდგომში ეს პროცესი. თუმცა ეს პროცესი ნამდვილად არ იმსახურებს იმას რომ ვინმე ეგრეთ წოდებული ლეგვის ფოთლის ფუნქცია შეასრულოს, იმიტომ რომ მთლიანად მარგინალიზებული არის ეს პროცესი ნამდვილად და ეხა ერთი რაღაც არის გასათვალისწინებელი რომ უკვე მესამეჯერ ხდება ხო ამ პირების წარდგენა და აუცილებელი მოთხოვნა არის რომ საქართველოსთან იყოს წარმოდგენილი მოსამართლე. ანუ ევროსაბჭოში არის 47 სახელმწიფო, 47-ვე სახელმწიფოს ყავს ერთი მოსამართლე ადამიანთა ეროვნულ სასამართლოს. შესაბამისად, ანუ ასე დაუსრულებლად შეიძლება გაგრძელდეს ეს პროცესები, მაგრამ სანამ არ მოხდება არჩევად. გარკვეულ დონეზე ეს კრიტერიუმებიც შეიძლება ასე ვთქვათ დაბლად დაიწიოს თვითონ ევროსაბჭოში, იმიტომ რომ ვიღაცა უნდა აირჩიონ ხო და როდესაც სამჯერ უკვე ჩავარდა სია და ასე ვთქვათ კიდევ ერთხელ ამ სიის ჩავარდა შეიძლება ძალიან რთული გაწყვეტილება იქნას მისაღები. თუმცა ეს არ არის გამორიცხული, მაგრამ თუ ეს კიდევ ერთხელ მოხდა, უკვე ეს კიდევ ერთხელ გამოაჩენს იმას, თუ რა დონის შეუსაბამობა არის შიდა კონკურსში და შიდა პროცედურებში იმ სტანდარტებთან, რაც ევროსაბჭოს მიერ არის დადგენილი მოსამართლეების შესარჩევად. და ბოლოს მინდა ვისაუბროთ აუცილებლად ამჟამინდელ კანდიდატებზეც, რამდენიმე სიტყვით თქვენი შეფასება, როგორია თვითონ ორგანიზაციების შეფასება და რამდენად გამოიღო შედეგი თქვენმა ბოიკოტმა, ესე რომ ვთქვათ, რამდენად მიიჩნევთ ასე რომ ახლა მაინც ამ კანდიდატებზე რა შეგიძლიათ გითხრათ, რამდენად აი ეს კრიტერიუმებს შეესაბამება, ესე რომ ვთქვათ, ეს კანდიდატები. ჩვენმა ბოიკოტმა არ გამოიღო სამწუხაროდ შედეგი, ისევ ისეთი პროცესი ჩატარდა. კანდიდატებს იმდენად არ ვაქცევთ ჩვენ ახლა ყურადღებას, თუმცა იმაზე შეიძლება ლაპარაკი, მაგრამ თავარი არის რომ ამ ქვეყანას არ მიეცა შესაძლებლობა ჩათქონოდა სამართლიანი პროცესი, სადაც მართლა თანაბარი კონკურენციის პირობებში ღირსეული კანდიდატები გავიდოდნენ. შეიძლება იყვნენ ღირსეული კანდიდატები, მაგრამ ჩვენ გვაქვს ჩვენი კითხვის ნიშნები იმ კანდიდატებთან, რომელიც გავიდნენ, მაგალითად არის ადამიანი, რომელიც იუსტიციის საბჭოს ყოფილი წევრი იყო და ისეთ გადაწყვეტილებებს მოწერა ხელი, რაც ნამდვილად სამარცხვინოა და არის დღეს სასამართლოში მთავარი პრობლემა, რაც არის კლანური მმართველობა, ერთ-ერთი წარმოადგენელი ნათელი მაგალითია. ყავს იყო ადამიანი შერჩეული, რომელიც პროცესს გაიქცა ხელოვნურად და ეს ჩემთვის ძალიან ბევრ რამეზე მეტყველებს, როცა საკონსტიტუციო სასამართლო მოსამართლე ამას აკეთებს. გასაგებია რაც ხდება, ჩვენ ვფიქრობ, მე პირადად ვფიქრობ, რომ არის ერთი კანდიდატი, რომელიც მართლა დიდი გამოცდილების მქონეა, ვისი გაყვანას უნდა ხელისუფლებას და ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ ის ერთი იქნეს არჩეული მოსამართლე. თქვენ რას გვეტყვით და დავასრულოთ თქვენი ორგანიზაციის აზრი როგორ ამ კანდიდატებთან დაკავშირებით. ჩემი ორგანიზაციის გარდა მე პერსონალურად მაქვს მუშაობის გამოსვლება საკონსტიტუციო სამართლოში, სადაც ამ ორ კანდიდატთან ასე ვთქვათ გარკვეული შეხება მქონდა. ცხადია ხა დეტალები ცოტა არაეთიკური იქნება რომ ვისაუბრო, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ჩემი შტაბეშილებით ერთ-ერთი მათგანი ძალიან შორს დგას იმ კრიტერიუმებისგან, რაც შეიძლება ადამიანის უფლებათა ევროპულ მოსამართლეს ასე ვთქვათ ჰქონდეს და მით უმეტეს, როდესაც ჩვენ საზოგადოებამ ნახეთ ამ ადამიანის ასე ვთქვათ გადაწყვეტილებები და კონკრეტულ ფორმაში, როდესაც იგი ასე ვთქვათ უარს აცხადებდა პროცესში მონაწილეობაზე და რაღაცა თბილისში დაკავებული იყო საკუთარი ძაღლების გასეირნებით, თუმცა ეს არ არის ყველაზე დიდი პრობლემა მის კარიერაში ჩემი აზრით. ჩემი აზრით ეს შერჩეული კანდიდატები ნამდვილად არ არიან ასე ვთქვათ საუკეთესო არჩევანი ამ კონკურსში, რაც შეიძლება ყოფილიყო და იქ ტარდება რა თქმა უნდა გასაუბრება, ზოგიერთ მათგანთან ასევე არსებობს ეჭვები, რომ მათი ენის კომპეტენცია რამდენად არის საკმარისი, რომ გახდნენ მოსამართლეები. აქ ტარდება გასაუბრება, მათ მოუწევთ ამ გასაუბრების გავლა და შესაბამისად ამაზეც იქნება ძალიან ბევრი რამე დამოკიდებული. შესაბამისად შეგვიძლია დაველოდოთ მოვა. ან კვალიფიკაცია რა ხდა, ან ინგლისური არიციან სამწუხაროდ კანდიდატები. ხო, ენობრივი კომპეტენციის თემა. გასაგებია, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ
არ შეიძლება არც ერთ გიორგის დავამშვიდობოთ ისე რომ მაინც არ გავარკვიო მე მივხვდი გასაგებიც არის ახლა მაგრამ კოლმეურნეობის თავმჯდომარეზე ნუ ვისაუბრებთ რაღაც პროფესიონალ კინოლოგებზე თუ ინგლისური ენის კარგან საშუალო ცოდნეზე ვიზია საუბარი აი მაგალითად სახელმწიფო კანდიდატი მას აქვს ალბათ სახელმწიფოარი და თუ შეიძლება რომ გაგვანდოთ რომ აი ბოიკოტის ფარგლებში რაც თქვენ ვიზებს საუბრობთ ანუ მე ვინც ვახსენე ეგ საკმაოდ ცნობილი ფაქტია ანუ ოთარ სიკინავაზე არის საუბარი რომელიც სასამართლოში მიდიოდა პროცესები და საზოგადოებამ ნახა რომ თავის ძაღლებს ასეირნებდა ასე ვთქვათ თბილისში მეორე გიორგი ვინც ახსენა ის არის არის ლადო ჭანტურიას ასევე რომელთანაც იყო პრეტენზია ენის კუთხით თუმცა პროფესიონალი კაია მაგრამ ვადასტურებთ ლადო ჭანტურიას მაღალ პროფესიონალის წესია ბატონო კი ბატონო ჩემი ინფორმაციით ეგრე თქვენი აი გასაგები მე რაც ვიცი ძალიან დიდი მადლობა იმისთვის რომ მონაწილეობას იღებდით ჩვენს რუბრიკაში და მიმოიხილეთ ჩვენთან ერთად სტრასბურგში გასაგზავნი მოსამართლეების შერჩევის პროცესები ასე რომ ვთქვათ იმედი მაქვს რომ ბოლო ეთერია როდესაც სტრასბურგის თემაზე ვსაუბრობთ და ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ შემდეგი რუბრიკა უკვე აღარ დაეთმობა ამ თემას იმიტომ რომ საქართველოს უკვე ეყოლება ღირსეული კანდიდატი რომელიც გაიგზავნება სტრასბურგში ევროპულ სასამართლოში და წარმოაჩენს საქართველოს საკმაოდ ღირსეულად ასე რომ იმედს დავიტოვებ მანამდე კი მომავალ კვირას კვლავ დაგიბრუნდებით საკმაოდ საინტერესო სტრასბურგი ჩვენთან გადმოვიყვანოთ იმიტომ რომ რაღაცა ვერ ჩამოყალიბდით ჩვენ მაგ თემაზე თუმცა გასაგები ის ესეთი თემა აღმოჩნდა და გამოდგა სადაც კანდიდატებზე რომელზეც ელენე ჩომახიძის სტუმრები საუბრობდნენ ელენეს წარმატებულ სტარტს ულოცავ განახლებულ სეზონზე საკმაოდ საინტერესო თემით და ასევე მადლობა მობრძანებისთვის გიორგი ბერაიას IDFI-ის კანონის უზენაესობის მიმართულების ხელმძღვანელს და ცალკე კიდევ მადლობა გიორგი გვილავას, გია გვილავას, საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს პროგრამების მენეჯერს. ჩვენ შეგვიძლია დავპაუზდეთ? რეკლამაზე გავიდეთ. კარგი. ტელეპირველზე რეკლამის დრო დადგა, სულ მალე მედიის განვითარების ფონდთან ერთად დაგიბრუნდებით. აგველოდებ მითების სხრევის კარგ ფორმაში ვართ, როგორც იუწყებიან და ნახოთ აბა რა გამოგვიყვება. რეკლამის შემდეგ საქმიანი დილით ვართ კვლავ პირდაპირ ეთერში ამ სატელევიზიო სეზონზე წარწყვეტ თანამშრომლობას მედიის განვითარების ფონდთან მათთან ერთად განვაგრძობთ მითების მსხრევას რომელიც არ ვიცი რამდენად ნაკები მაგრამ პროპაგანდის კარგად ნაცნობი მახინჯი გამოვლენა თუმცა საზოგადოების ნაწილი ინფორმაციის ხშირ შემთხვევაში მაინც უაპელაციოდ და სრულად უაპელაციოდ იღებს ანტილიბერალურმა არხმა გერმანიის მიგრანტების შესახებ ვიდეო ფაბრიკაცია გამოაქვეყნა, რომელიც ქვეყანაში მიგრანტების მიერ ჩადენილ დანაშაულს ასახავს, თუმცა ირკვევა, რომ 13-დან 4 ვიდეოში ადგილმდებარეობის თარიღისა და მასში მონაწილე პირების იდენტიფიცირება ვერ ხერხდება. 6 კი გერმანიაში საერთოდ არ არის გადაღებული. მიგრანტების საკითხების მანიპულირება და მათი საფრთხე წარმოჩენა საქართველოშიც აქტუალური თემაა. ვიდეო ფაბრიკაციები და მანიპულაციების რეალური ხარაკი ვნახოთ მარიამ ადამიანის სიუჟეტში. 2017 წლის 29 ივნისს ანტილიბერალური არხის Facebook გვერდზე გამოქვეყნდა ვიდეო მასალა გერმანია დღეს. ვიდეოს აღწერილობაში მითითებულია, რომ ის გერმანიაში მიგრანტების მიერ ჩადენილ სხვადასხვა დანაშაულებს ასახავს, რაც მათი თქმით ქვეყანაში ადგილობრივი მოსახლეობის გაქრობას გამოიწვევს. ვიდეოს 20,000 ნახვა აქვს და გაზიარებული აქვს კიდევ ერთ ულტრანაციონალისტურ გვერდს ქართული ნაციონალისტური კულტურა. ამასთან Facebook პოსტს მიგრანტებისა და საქართველოში მცხოვრები უცხოელების მიმართ სიძულვილის შემცვლელი კომენტარებიც ახლავს თან. მითების დეტექტორის მიერ ვიდეოს გადამოწმებისას აღმოჩნდა, რომ მასალა 13 სხვადასხვა ეპიზოდის ვიდეო ფაბრიკაციას წარმოადგენს. აქედან 4-ში ადგილმდებარეობის თარიღისა და მასში მონაწილე პირების იდენტიფიცირება ვერ ხერხდება. ხოლო გადამოწმებული 9 ვიდეოდან 6 გერმანიაში საერთოდ არ არის გადაღებული და შვედეთში, ბრაზილიაში, ჩეხეთში, საფრანგეთში, შვეიცარიასა და მაროკოში მომხდარ მოვლენებს ასახავს. არსებობს მარტივი მეთოდი, რომლის მეშვეობითაც შეგვიძლია დავადგინოთ ვიდეოს ნამდვილობა. უნდა ამოვჭრათ ვიდეოდან კადრები ფოტოს ფორმატით და ავტვირთოთ Google-ის ფოტოების საძიებო სისტემაში, რომელიც გვიჩვენებს ამ ფოტოს გამოყენებით რა მასალებია გავრცელებული
ვებგვერდებზე, სხვადასხვა ფორუმებზე, სოციალურ ქსელში, რაც საშუალებას მოგცემს დავადგინოთ, ასახავს თუ არა ვიდეოს აღწერილობაში მითითებული ამბავი ნამდვილ ამბავს. ასევე მასში მონაწილე პიროვნებების იდენტიფიკაციაც შესაძლებელია ამ გზით, ვიდეოს წარმომავლობის დადგენა, გავრცელების თარიღი და ასე შემდეგ. ანტილიბერალური არხის ვიდეო ფაბრიკაციაში გამოყენებულ ერთ-ერთ კადრში გერმანიის ნაცვლად შვედეთის დედაქალაქი სტოკჰოლმია ასახული. ქალმა, რომელსაც თან ორი მცირეწლოვანი ახლდა, თან მამაკაც ქურდობაში შეუშალა ხელი, რის გამოც მამაკაცმა მას ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენა. შვედური პრესის ცნობით დამნაშავის დეპორტაცია დანიაში მოხდა, სადაც მან პირველად ითხოვა თავშესაფარი. გერმანიასთან და მიგრანტებთან კავშირი არ აქვს ასევე მეორე ეპიზოდსაც, რომელიც სინამდვილეში ბრაზილიაშია გადაღებული. კერძოდ ვიდეოში გამოყენებულია 2017 წლის 7 დეკემბერს რიო-დე-ჟანეიროში მომხდარი ინციდენტის ამსახველი კადრები. ინციდენტის მონაწილე სამი არასრულწლოვანი და მათი ხელმძღვანელი კარლოს ანდრე ბორბა დე სოუზა, რომელიც პოლიციამ დააკავა არა მიგრანტები, არამედ ბრაზილიის მოქალაქეები არიან. ვიდეოში გამოყენებულია კიდევ ერთი ეპიზოდი, სადაც გერმანიის ნაცვლად ჩეხეთის დედაქალაქ პრაღაში 2016 წლის 22 მაისს მომხდარი ამბავია ასახული, როდესაც ახალგაზრდა მამაკაცების ჯგუფმა გოგონა გაძარცვეს. ბოლო დროს ძალიან ხშირია შემთხვევები ისეთი მედია საშუალებების, რომლებიც განსხვავებულობის საკითხს ქსენოფობიურად აშუქებენ და ამ ტიპის ინფორმაციას სხვადასხვა პოლიტიკური და იდეოლოგიური მიზნებისთვის და გავლენის გაფართოებისთვის იყენებენ. ამით თითქოს აჩვენებენ დასავლეთის მორალურ სიძაბუნეს და პოლიტიკურ სისუსტეს, თუმცა რეალურად თუ კი ფაქტებს გადავამოწმებთ, ჩანს რომ დანაშაულში წილი შესაძლოა თავად ადგილობრივ მოქალაქეებსაც მიუძღოდეთ, ან თუნდაც მომხდარი იყოს სხვა ქვეყანაში და ვიდეო ფაბრიკაციას წარმოადგენდეს. უშუალოდ გერმანიისთვის კი მიგრანტები უდიდესი შესაძლებლობაა, რადგან ეს ნიშნავს ახალ იდეებს, ინვესტიციებს, განათლებას და საბოლოოდ, რა თქმა უნდა, ეკონომიკურ წინსვლას ქვეყნისთვის. ანტილიბერალური არხის ვიდეო манипуляცია მიგრანტების წინააღმდეგ სიძულვილის გაღუვების საერთო ნარატივის ნაწილია, რომლის მიზანია მუსლიმანური იდენტობის ადამიანები კრიმინალებად და მოძალადეებად წარმოაჩინოს. ამ მხრივ განსაკუთრებული აქცენტი გერმანიაზე კეთდება, რომელიც პროპაგანდისტულ მედიაში ხშირად არის წარმოჩენილი როგორც მიგრანტების თავშესაფარი ადგილი, სადაც გერმანელთა იდენტობას საფრთხე ემუქრება. ერთ-ერთი პირველი შემთხვევა, რომელიც ევროპაში მიგრაციის საკითხების გამიზნულ манипуляციას ახდენდა გახმაურებული ლიზას საქმეა, რომლის თანახმადაც 2016 წლის იანვარში რუსულ მედიაში გავრცელდა ყალბი ინფორმაცია. თითქოს 13 წლის ლიზა ავტოსადგურიდან გაუჩინარდა და არაბების მხრიდან სექსუალური ძალადობის მსხვერპლი გახდა. ევროპის მსგავსად მიგრანტების საკითხების манипуლირებასა და მათ საფრთხეს წარმოჩენას საქართველოში ულტრანაციონალისტური პოპულისტური ჯგუფებიც ახდენენ და მას საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესს უკავშირებენ. თითქოს ასოცირების შეთანხმება საქართველოს მიგრანტების მიღებას ავალდებულებს, რაც ქვეყანაში ტერორიზმის საფრთხეს გაზრდის. საქართველოში ვერ ვიტყვი რომ სახარბიელო ვითარება გვაქვს სახელმწიფო პოლიტიკასთან მიმართებით, თუნდაც აი ბოლო გახმაურებული საქმეები ამაზე მეტყველებს, ასევე მედია მუშაობს ერთთვისობოვნად ცუდად ამ თვალსაზრისით და არაფერს აკეთებს იმისთვის რომ ეს განწყობები, რომლებიც არსებობს მიგრანტების მიმართ, ზოგადად განსხვავებული ეთნიკური, რელიგიური, განსხვავებული ორიენტაციის მატარებელი ჯგუფების მიმართ გაანეიტრალოს ან შეცვალოს და პირიქით, აი როგორც ქართველთა თუ ქართული მარშის წინა პერიოდში ჩანდა, მედიის დიდი ნაწილი მუშაობდა სწორედ აი ამ ძალის კონსოლიდაციაზე, იმით რომ აჩვენებდა გადაუმოწმებელ მცდარ ინფორმაციას, უშვებდა ამ ტიპის ინფორმაციას, იმისთვის რომ სწორედ მობილიზება მომხდარიყო მარშის წინა პერიოდში იმ ადამიანებისა, რომლებიც შეუწანებელი განწყობებით ხასიათდებიან. ინფორმაციისათვის 2017 წლის 14 ივლისს მიგრანტების წინააღმდეგ მოძრაობა ეროვნულების ორგანიზებით ეგრეთ წოდებული ქართველთა მარში გაიმართა. მარშის წინ ულტრანაციონალისტური ჯგუფები სოციალურ ქსელში ორგანიზებულად მოქმედებდნენ და მარშში მონაწილეთა მობილიზაციას ახდენდნენ. მიზნად კი ქართულ მედიას სივრცეში მიგრანტების მიმართ შეუწყნარებლობის გაღუვებასა და მათ მოძალადეებად და კრიმინალებად წარმოჩენას ისახავს.
დღეს სტუდიაში გსტუმრობენ დალი ქურდაძე მედიის განვითარების ფონდიდან და მკვლევარი ნიკა გურინი ამავე ფონდიდან მითების დეტექტორის ლაბორატორიის სტუდენტი. შევეცდებით მათთან ერთად ზაფხულის საშუალებო სეზონზე გამოტოვებული ყველაზე ვარსკვლავური ეპიზოდები მოკლედ მიმოვიხილოთ. სანამ ამაზე გადავალთ, ვიდეო ფაბრიკაციებზე მინდა უფრო შევკრათ თემა, იმიტომ რომ როგორც ჩანს ეს არის ერთი მეთოდი, რომელიც ბევრ ქვეყანაში მოქმედებს, ხო? ამაზე წერს mainstream დასავლური მედია და ამის წინააღმდეგ ხარჯავენ ფულს, რომ იმდენად რეალური საფრთხე არის რუსეთისგან, ასეთი სენტიმენტებისთვის, ასე ვთქვათ, ჩეშის შეკეთება, რომ გადაწყვიტეს დასავლეთში როგორმე წინააღმდნენ ამ ტიპის დეзинფორმაციის გავრცელებას მათ ტერიტორიაზე. რა შეუძლია გააკეთოს საქართველოს? საქართველოს შეუძლია ჩათოს საკუთარი რესურსი მედია წიგნიანების ამაღლებაში და გავრცელებაში, როგორც სკოლის ასაკის ბავშვებთან, ასევე სტუდენტებთან და ასევე ჩვეულებრივ მომხმარებელთან, განსაკუთრებით სოციალური ქსელის მომხმარებელთან, რადგან თუ ადამიანებს ეცოდინებათ ის ელემენტარული წესები და ის ელემენტარული შესაძლებლობები, რის მეშვეობითაც შეუძლიათ გადაამოწმონ, კრიტიკული თვალით შეხედონ ნებისმიერ მოწოდებულ ინფორმაციას, ეს იქნება საუკეთესო საშუალება იმისთვის, რომ ამას წინ აღუდგეთ. რა შეეხება ვარსკვლავურ ეპიზოდებს? რა შეეხება ვარსკვლავურ ეპიზოდებს, აგვისტოში ესეთი ცხელი დეзинფორმაციები ქონდა. ყველა ისვენეს აქ პროპაგანდისტები. არა, არ დაისვენეს. ყველაზე ესეთი დიდი გამოხმაურება ჰპოვა ჯონდი ბაღათურიას სტატუსმა სოციალურ ქსელ Facebook-ში. ეს ეხებოდა ბორჯომის ხეობაში სტიქიასთან დაკავშირებით რუსეთის მხრიდან შემოთავაზებულ დახმარებას, როდესაც მან აღნიშნა, რომ რუსული სპეცთვითმფრინავი 400 ტონი, რომელიც 400 ტონა წყალს იტევს, რატომ არ დავთანხმდით იმას, რომ ეს გამოგვეყენებინა და რატომ მე მოაყოლა უკვე ანტითურქული განცხადება, რომ 15 ტონიანი თურქული თვითმფრინავი რაში გჭირდებოდა. რეალობა არის ის, რომ ზოგადად თვითმფრინავი, რომელზეც არის საუბარი, ეს არის რუსული ილიუშინი, რომელიც 187 არის მისი მაქსიმალური ასაფრენი წონა, შესაბამისად და 42 ტონა არის, თქვათ ის წყლის მაქსიმალური მოცულობა, რომელიც მას შეუძლია დაიტიოს. შესაბამისად 400 ტონა არის ძალიან ესეთი საოცარი ციფრი და ყველაზე დიდი თვითმფრინავი, რომელსაც შეუძლია ყველაზე მეტი წყლის დასხმა, ხანძარსაწინააღმდეგო საქმიანობის განხორციელების დროს, ეს არის ამერიკული სუპერთანკერები, რომელსაც მხოლოდ 74 ტონა შეუძლია და ეს ჯერ კიდევ ძალიან შორს არის 400 ტონასთან. ექტანერები შორს არის სამწუხაროდ. ეს იყო ყველაზე ესეთი სახალისო მითი. მეორე ეხებოდა პატრიოტთა ალიანსის მიერ დაანონსებულ აქციებს, ამ კონტექსტში იყო ესეთი დეзинფორმაცია, რომელიც სექტემბერ-ოქტომბერში დაანონსდა ობიექტივის ეთერში. ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა ამ აქციების არის რუსეთთან პირდაპირი დიალოგი და ამასთან დაკავშირებით ემზანუკვიციანმა აღნიშნა, რომ კანონი დეოკუპაციის შესახებ, რომელიც ჩვენ გვაქვს 2008 წლის აგვისტოს ომის შემდგომ მიღებული, მისი მეოთხე მუხლი ეწინააღმდეგება ქართველების, აფხაზების და ოსების დაახლოებას და შესაბამისად ეს კანონი არის გასაუქმებელი. აღსანიშნავია ის, რომ ეს message box-ი, ის გზავნილები ემთხვევა რუსეთის პოლიტიკურ თანამდებობის პირების განცხადებებს, მაგალითად კარასინს აქვს აღნიშნული, რომ იმ შემთხვევაში შეიძლება ვისაუბროთ ვიზო რეჟიმზე საქართველოსთან თუ ოკუპაციის კანონს გავაუქმებ. ოკუპაციის კანონი კი, აი რომ განვარტოთ, ეს არის კანონი, რომელიც არეგულირებს, აწესებს განსაკუთრებულ სამართლებრივ რეჟიმს ოკუპირებულ ტერიტორიებზე საგანგებო მდგომარეობას განსაზღვრავს და ეს მეოთხე მუხლი კონკრეტულად უზრუნველყოფს იმას, რომ არა საქართველოს უცხო ქვეყნის მოქალაქეები ამ ტერიტორიებზე შედიან მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს ტერიტორიიდან და არა სხვა ტერიტორიიდან და ეს არის თქვათ დასჯადი ქმედება თუ ეს მოხდა. არსებობს მხოლოდ გამონაკლისის შემთხვევები, რაც ჰუმანიტარული ან ხალხთა შორის კონტაქტების მიზნით შეიძლება იქნას დაშვებული. ასე რომ ეს ხელს უწყობს საქართველოს სუვერენიტეტს, ტერიტორიულ მთლიანობას და მისი თქვათ მეოთხე მუხლი არანაირად არ არის მიმართული ადამიანების წინააღმდეგ, რომლებსაც ერთმანეთთან სურთ თქვათ რაიმე კონტაქტის დამყარება.
ანუ იმ შემთხვევაში ერთი ვარიანტი შეგვიძლია გამიხოთ, რომ უბრალოდ აფხაზეთის ტერიტორიაზე, სამხრეთ ოსეთის ტერიტორიაზე მცხოვრებ ხალხს არ განიხილავენ როგორც საქართველოს მოქალაქეებს და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება რომ აი აქ რაღაცა ლოგიკა ადამიანმა დაინახოს, თუმცა კიდევ იყო ესეც ზაფხულში იყო და ეს მოყვა ღირსეული პარტნიორის წვრთნებს საქართველოში, როდესაც კახაკუკავამ აღნიშნა, რომ ეს ამერიკის მიერ საქართველოს თავდაცვისა და უსაფრთხოებისთვის გაწეული დახმარება ეს არის სიმბოლური დახმარება. ჩვენ თქვათ ნახეთ მონაცემები 2000 წლიდან 2017 წლამდე ამ სფეროში გაწეული დახმარების შესახებ, რომელმაც $1 მილიარდ გადააჭარბა და ეს ეხებოდა ისეთ სექტორს, როგორც არის წვრთნის და აღჭურვის პროგრამები, ასევე განათლების პროგრამები სამხედრო მოსამსახურეებისთვის და უსაფრთხოების სფეროში დასაქმებული სპეციალისტებისთვის. ეს იყო ტექნიკით დახმარება, სასაზღვრო პოლიციისთვის და გაწეული დახმარება და საკმაოდ ესეთი სექტორების მიხედვით ძალიან ესეთი ჩაშლილი და საკმაოდ ესეთი იუმორისტული დახმარება იყო გაწეული ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან. და ბოლოს იყო კიდევ ძალიან საინტერესო ეს უკვე პირდაპირ რუსული მედიიდან გადმოტანილი დეზინფორმაცია. გაუყალბეს რუსმა ჰაკერებმა, როგორც ამბობს BBC-ს რუსულენოვანი სამსახური, გააყალბეს Guardian-ის სტატია, რობს ეს ადამიანი თითქოს რომ არსებობდა სამეტაპიანი გეგმა ამერიკის შეერთებული შტატების და დიდი ბრიტანეთის, რომელიც ითვალისწინებდა სამხრეთ ოსეთში. დღეს წინ ალბათ თქვენს ნახავთ ნიუს, რომელიც გავრცელდა ქართულ მედიაში მანიპულაციური ნიუსი აქტიურად, ეს იყო ქართველი ძიუდოისტის მსოფლიო ჩემპიონატი მოხსნას ჯვრის გამო. გარებასთან დაკავშირებით ნახეთ თქვენი განმარტებების და თუ შემდეგ კი, ანუ ჩვენ დაუკავშირდით საერთაშორისო ძიუდოს ფედერაციასაც და ევროპის ძიუდოს კავშირსაც, მათ შორის საქართველოს ძიუდოს ფედერაციასაც და ანუ იქ პირველ რიგში განწყობა რომ გითხრათ ჩვენი დელეგაციის არავის არ უფიქრია რომ ეს იყო თქვათ რელიგიური დისკრიმინაცია ან რამე. ანუ ზოგადად ძიუდოს საერთაშორისო კი, მასაც ვესაუბრეთ. ზოგადად საერთაშორისო ძიუდოს ფედერაციის წესების მიხედვით, ანუ სპორტსმენს ეკრძალება ნებისმიერი სახის ატრიბუტით, სამკაულით ასპარეზობა, რადგან პირველ რიგში ეს უფრთხის საქმეს მას და ასევე ოპონენტსაც და გაუგებარია პირადად ჩემთვის რატომ გამოიწვია მან ასეთი ამბავი, იმიტომ რომ როდესაც ჩვენ დავწერეთ ამაზე სტატია მოვუძღვენთ, იქ იყო კომენტარები ძალიან ისეთი, რომ თითქოს რაღაც აპრავებთ და რაღაც. სპორტსმენსაც ვესაუბრე მე იმავე დღეს, როცა ეს მოხდა. სხვათა შორის მას ძალიან დიდი წარმატებები აქვს მიღწეული სამბოში რამდენიმე წლის წინ. 10 წელიწადზე მეტია აქტიურ სპორტში და რა თქმა უნდა მან იცოდა რომ ასეთი რამ არ შეიძლებოდა, ნუ უბრალოდ შემთხვევა იყო, გადაწონვაზე მოხდა და ვეღარ გათვალა რა უნდა გაეკეთებინა რომ მოიხსნა და ასე შემდეგ და შესაბამისად ანუ არავის არ აქვს ის განწყობა რომ ეს იყო თქვა რელიგიური სახის დისკრიმინაცია. ანუ დაიშჭირდა კარგი მასალა იმის რომ манипуляция მომხდარიყო ამებით. კი, იმიტომ რომ ისე ქონდათ გატანილი ნიუსებში სათაური რომ თქვა მოხსნეს ჯურის გამო და შემდეგ ამაზე იყო აქცენტი რომ ეს ქრისტიანობას ებრძვიან და რაღაცა. მე რომ დაუკავშირდი საერთაშორისო ფედერაციის პრესსამსახურის უფროსს და რომ მკითხე რომ აი ხომ არ ფიქრობთ რომ ეს რელიგიური დისკრიმინაცია იყო, სიმართლე გითხრათ გაეცინათ, იმიტომ რომ ანუ თქვენთან ვერ ხვდებით თუ რას გვეკითხებით, ანუ ის ხომ შეიძლება ილეთის კეთების დროს შევოჭვიცოს ის გამოედოს ან დაიხრჩოს ან რაღაც ისეთი გაუთვალისწინებელი მოხდეს. აი მე დავამატებდი რომ ანუ ეს მე ვერ ვიტყოდ რომ ეს იყო რაღაცა გამიზნული პირდაპირ ასე უბრალოდ ეს იყო ცოტა უყურადღებობის შედეგით და კარგი იქნებოდა თუ აღნიშნავდნენ ანუ განმარტების სახით იქნებოდა გაკეთებული რომ ეს არის წესი არ იქნებოდა თქვა სათაურში ისე რომ ის როდესაც კითხულობს მკითხველი და თუნდაც სოციალურ ქსელში რომელიც ბევრი არ შედის და უბრალოდ სკროლავს მხოლოდ სათაურის წაკითხვით ძალიან დიდი შანსი იყო იმის რომ შესულიყო შეცდომაში და ეს აუცილებლად უნდა ყოფილიყო განმარტებული. და სპორტსმენმა ის გააკეთა, ხო? კი, ჩვენაც სატელეფონო კომენტარებში ხოდა შორის ძალიან მცირე კომენტარი მოგვცა უბრალოდ ნაწილი იყო, კი, ანუ ძალიან ისეთ განწყობაზეა წუხს მომხდარის გამო, თუმცა საბრძოლო განწყობა აქვს ისო და აქტიურად აპირებს სპორტის გაგრძელებას და მხოლოდ ადანაშაულებს საკუთარ თავს, რის გამოც შესაბამისად დაისაჯა კიდეც და ანუ არავის პრეტენზია არ გააჩნია ამ თემასთან დაკავშირებით. საგებია. შედარებით მაინც უკეთ ყოფილ ხარში აგვისტოს პერიოდში. არა ვერ ვიტყოდით. ჩვენ იუმორისტულ იმაზე მუშაობთ რაღაც სიუჟეტზე რომელიც სექტემბერში იქნება სექტემბრის ბოლოსთვის და იქ ჩადო მთლიანი თავისი რესურსი. დარწმუნებული ვარ რომ კარგად გვახალისებს. ამბავი ამ სექტემბერში საქმიანი დილაში ჩვენს პარტნიორებთან ერთად მადლობა დალი ქურდაძეს
და ნიკა გურინს ისინი დალი ტრადიციულად მედიის განვითარების ფონდს წარმოადგენს და ამის მკვლევარი გახლავთ. ნიკა მითების დირექტორის ლაბორატორიის სტუდენტია. თავიანთი ნაღვაწარი საფულისა და მონაგარი წარმოადგენს. ალბათ კიდევ დიდხანს გასტანს ჩვენში ტირაჟირება ამ თემებისა. მანამდე მოდით დავატირაჟიროთ და ვიზრუნოთ არხის შემოსავლებზე. რეკლამის დრო არის, სულ მალე დაგიბრუნდებით. ამ კვადრატთან ერთად საკმაოდ საინტერესო თემით. რეკლამის შემდეგ M კვადრატთან ერთად გავაგრძელებთ უკვე საქმიან დილას. M კვადრატი უძრავი ქონება მთაწმინდის ფერდობზე დამწვარ ტერიტორიას სრულად აღადგენს. კომპანია დედაქალაქის მერიას და გარემოს დაცვის სპეციალისტებთან ერთად ამ ეტაპზე დეტალური პროექტის შედგენაზე მუშაობს. პროექტის მიზანი კი დამწვარი 20,000 კვადრატული მეტრის ტერიტორიის სრულად აღდგენა და ამ ადგილზე ბიომრავალფეროვანი გარემოს შექმნა. M კვადრატის ახალ ინიციატივაზე დეტალებზე ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმრებთან ერთად უფრო მეტი დეტალის შესახებ მოვისმინოთ ინფორმაცია. კომპანია M კვადრატი უძრავი ქონება მთაწმინდის ფერდობზე დამწვარი 20,000 კვადრატული მეტრის ფართობის ტერიტორიაზე მწვანე საფარისა და ლანდშაფტის აღდგენას საკუთარ თავზე იღებს. რეაბილიტაციის ინიციატივა M კვადრატის გენერალურმა დირექტორმა ირაკლი ბურდილაძემ და თბილისის მერმა დავით ნარმანიამ მედიის წარმომადგენლებს უკვე გააცნეს. როგორც M კვადრატში აცხადებენ, საფარის აღდგენის გარდა კომპანია მომდევნო 2 წლის განმავლობაში ტერიტორიის მოვლა პატრონობასაც უზრუნველყოფს. შევიმუშაოთ საკმაოდ საინტერესო გეგმა, რომელიც მოიცავს 3 ეტაპს. პირველი ეს გახლავთ ლანდშაფტის გაწმენდა, მომზადება დარგვისთვის. მეორე ეტაპი არის უკვე უშუალოდ ნარგავების შერჩევა და დარგვა და აქ არ იქნება საუბარი მხოლოდ მონოკულტურაზე, არამედ ბიომრავალფეროვნების პრინციპის დაცვით სავალთ. და მესამე ეტაპი ეს გახლავთ უკვე ნარგავების დარგვი, ნარგავების მოვლა პატრონობა 2 წლის განმავლობაში.
კომპანიამ თაწმინდის ფერდობის დამწვარი ტერიტორიის აღდგენის საკითხზე მუშაობა 9 აგვისტოს დაიწყო. ამ დროისთვის ქალაქის მერიასთან ერთად გარემოს დაცვით ორგანიზაციებთან და ექსპერტებთან ერთად დეტალურ პროექტზე მუშაობა მიმდინარეობს. პროექტის მიზანი დამწვარი 20,000 კვადრატული მეტრის ტერიტორიის აღდგენის გარდა აღნიშნულ ადგილზე ბიომრავალფეროვანი გარემო შექმნა. კვადრატის ინიციატივა არის ძალიან მნიშვნელოვანი, განსაკუთრებით იმ ფონზე, როცა ამ ზაფხულის განმავლობაში საკმაოდ დიდი მწვანე საფარის ზიანი მივიღეთ ქალაქში და ზოგადად ქვეყანაში და მნიშვნელოვანია, რომ სხვა კომპანიებიც შემოუერთდნენ ამ ინიციატივას და არაერთმა კომპანიამ გამოთქვა სურვილი. ეს არის კომპანიის მხრიდან მაღალი სოციალური პასუხისმგებლობით და მოქალაქეობრივი ინტერესით ნაკარნახევი. ღონისძიებას გარემოს დაცვის მიმართულებით მომუშავე სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლები და ექსპერტებიც ესწრებოდნენ, რომლებიც მთაწმინდის ფერდობის რეაბილიტაციის პროექტში აქტიურად არიან ჩართულები. ახალი კონცეფციის მიხედვით ლანდშაფტის რეკონსტრუქცია მოხდება ისე, რომ დაირღვევა როგორც წიწვოვანი მცენარეები, ასევე ფოთლოვანი, ასევე შეირჩა სპეციალისტების, ექსპერტების კონსულტაციის საფუძველზე ბუჩქოვანი მცენარეები, ქსეროფიტები, რომლებიც ხელს შეუწყობს ფერდობის სტაბილიზაციას, ასევე განაშენიანება მოხდება ხანძრის პრევენციის გათვალისწინებით. თაწმინდის მთაზე ხანძარი 2017 წლის 8 აგვისტოს გაჩნდა. ცეცხლი ძნელად მისადგომ ფერდობებზე ბალახსა და ხეებს წაეკიდა და დაახლოებით 2 ჰექტარი ტერიტორია გაანადგურა. და როგორც დაკვირდის სტუმრობთან ერთად გავაგრძელებთ უკვე ეთერს დავით გურგილაძეს, კვადრატი უძრავი ქონების საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის უფროსს და ნინო სულხანიშვილს GVP-ის გარემოს დაცვის დეპარტამენტის უფროსს მასპინძლობთ სტუდიაში მოგესალმებით. ჩვენთან ერთად. გილოცავთ ახალი სეზონის დაწყებას და მოგებული ვარ უფრო წარმატებული იქნება ვიდრე ამ სეზონს ჩვენთან ერთად და ტრადიციულად გვაქვს ჩვენი უდმივი პარტნიორობის და კომუნიკაციის იმედი. რამ გადაგვაწყვეტინა, ჩემთვის ეგ დიდად კითხვა არ არის ამ შემთხვევაში, მაგრამ დარწმუნებული ვარ, რომ ამას ძალიან ბევრი პროცედურა უძღოდა წინ, იმიტომ რომ რაც მოვისმინეთ განსაკუთრებით ნინოს კომენტარები, უკვე ზედმეტ კონკრეტიკაზე ვართ მისული და დავით რა სამუშაოები იყო წინარე ამ. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. რამ გადაგვაწყვეტინა მაგაზეც ვიტყვი რამდენიმე სიტყვით, მოგეხსენებათ რომ M კვადრატისთვის გარემოზე ზრუნვა არის მისი კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობის მთავარი მიმართულება. M კვადრატი არაერთ მნიშვნელოვან პროექტს ახორციელებს ამ მიმართულებით და ყველა ეს პროექტი არის ხანგრძლივადიანი, ანუ სიცოცხლის უნარიანი გრძელვადაზეა გათვლილი. რაც შეეხება მთაწმინდის დამწვარი ტერიტორიის აღდგენის საკითხს, ჩვენ ამ თემაზე მუშაობა დავიწყეთ უკვე 9 აგვისტოს, ანუ ხანძრიდან მეორე დღესვე, თუმცა ეს ინფორმაცია გავასაჯაროვეთ 30 აგვისტოს მთელი ამ ხნის განმავლობაში ჩვენ ვცდილობთ რომ სპეციალისტებთან, სამთავრობო და არასამთავრობო ორგანიზაციებთან ერთად, რომლებიც მუშაობენ გარემოს დაცვის მიმართულებით, დარგი სპეციალისტებთან და ექსპერტებთან ერთად შეგვექმნა რაღაც მოდელი, აგვერჩია რაღაც მიმართულება და შევჯერებულიყავით ძირითად საკითხებზე, აი ეს დრო დაეთმო სწორედ ამ საკითხს, როდესაც გავარკვე შევჯერდით ძირითად საკითხებზე, ჩვენ უკვე გავასაჯაროვეთ M კვადრატის ეს ინიციატივა. ამ დროისთვის ჩვენ მუშაობთ დეტალურ გეგმაზე, ჩვენი მიზანია რომ ამ თემაში, ამ პროექტში ჩაერთოს